გავლებელი, მე მგონი, ადვილად ჩაერთვება იმ დისკუსიაში, რომელიც შეიძლება გამოიწვიოს კონკრეტულმა პრეზენტაციამ. Ну, აღნიშნავ პირველ რიგში დეპარტამენტის სახელით ვიტყვი დიდ მადლობას ქალბატონიმ ზიასადმი და ქალბატონი ნატალიასადმი, ისევე როგორც ყველა მასწავლებლისადმი, ვინც მოტივირებულ მასწავლებელთა ჯგუფშია გაწევრიანებული, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო და იმართლა ნაყოფიერი ფორმატი შეიქმნა ჩვენი ეს ყოველკვირე ული კი არა, მე მგონი კვირაში 2-3ჯერაც არის ხოლმე უკვე შეხვედრები. კარგით, მოდი მაშინ დრო რო არ დავკარგოთ და ვკონცენტრირდეთ მთავარ სათქმელზე. მე გავაზიარებ ეკრანს, უბრალოდ სანამ გავაზიარებ ეკრანს და პირდაპირ წარმოგიდგენთ იმ მასალას, რაზეც უნდა ვისაუბროთ. Realurat მთელი სტრუქტურა პრეზენტაციის ჩავაქსოვე პირველივე სლაიდში. ანუ რეალურად აქ წერია ყველაფერი, უბრალოდ დანარჩენი იქნება ამის ჩაშლა. ანუ პირველ რიგში რას ხედავთ ეკრანზე? ხედავთ, რომ სიტყვა ცოდნა, ხო? ანუ ჩვენ როგორც მასწავლებლებმა და მე ვარ თქვენი კოლეგა, მასწავლებელი ისტორიის სწავლედას, ყველა ჩვენგან ის ფუნქცია არის ცოდნა მივცეთ მოსწავლეს და რეალურად ვიქნებით დღეს კონცენტრირებული ამ სამი შეკითხვის გარშემო, ხო? რას ვასწავლი, რატომ ვასწავლი და როგორ ვასწავლი. აი, რასაც ვილაპარაკებთ, აბსოლუტურად ამ სამი შეკითხვის არეალში იტრიალებს, ის უდნავად არ გასცდება ამას. Ну, დროპით რას ვასწავლი და რატომ ვასწავლი, იმიტომ წერია, რომ რეალურად როდესაც ფიქრდები, რომ ეს ვასწავლო თუ სხვა რამე, ან ეს გამოვტოვო თუ არა, იქ ავტომატურად შემოდის რატომ ვასწავლი, ასე რომ რას ვასწავლი და რატომ ვასწავლი პირველ ნაწილში პრეზენტაციის განიხილება დამოუკიდებელია და შემდეგ მეორე ნაწილი იქნება პრეზენტაციის პასუხი კითხვაზე, როგორ ვასწავლით. Ну, როგორც ხვდებით, პირველ ნაწილში სამიზნეცნებებზე გვექნება აქცენტი, მეორე ნაწილში უფრო აქცენტი გვექნება კომპლექსურ დავალებებზე. კარგი, აი მოდი ახლა მე ძალიან არ მინდა რომ ჩვენი საუბარი დაემსგავსოს რაღაც ძალიან აკადემიურ გარჩევას, რაღაც ზრმათ ფილოსოფიურ საკითხებზე. აი მინდა რომ ძალიან პრაქტიკულები ვიყოთ, თუმცა ძალიან სიღრმისეულად შევეხოთ ყველაფერს და ნუ აი გადავიდეთ პირდაპირ პირველ ნაწილზე, რომელიც რას და რატომ გულისხმობს ერთდროულად. ანუ ეხლა აი ასე წარმოვიდგინოთ ის, ხო? აი ჩვენ როგორც მასწავლებლებს რა გვაქვს პირველი ამოცანა, როდესაც ბავშვთან მივდივართ, ხო? პირველ რიგში ჩვენ უნდა შევძლოთ აღწერა. აი მთელი ახალი სკოლის მოდელი და ეროვნული სასწავლო გეგმის დანერგვა რაზეა, რომ კარგად შევძლოთ აღწერა იმ ცოდნის, რომელიც ჩვენ მოსწავლეს გვინდა გადავცეთ, რომ მათ გავაგებინოთ აი რა გვინდა, ხო? აი რა უნდა მივაწოდოთ მათ და რა უნდა იცოდნენ და რა უნდა შეეძლოთ. ცოდნას, როდესაც ვამბობთ, გულისხმობთ ცოდნას სამივე კატეგორიაში, ხო? ანუ პასუხს კითხვაზე, როგორც მანქანის ტესტის დარებაც ვიცი, მანქანის ტესტებიც ვიცი, მანქანის დარებაც ვიცი და გატარებაც შემიძლია და თბილისიდან ცხეთამდეც ჩავალ მანქანით საქმეზე რომ მიდგეს. აი ამ რეჟიმში წამოიმოიაზრება ცოდნა, ასე ვთქვათ, როგორც მარტო მანქანის ტესტის ცოდნა არ არის. ცოდნა არის მანქანის დარებაც რო ვიცი მანქანის ტესტებთან ერთად. აი ამ ცოდნაზე ვლაპარაკობთ რეალურად. აი ახლა მოდი მაშინ ასე შევხედოთ საკითხს ისტორიის მასწავლებლებს, რას გვავალდებულებს ეროვნული სასწავლო გეგმა, რა უნდა იცოდნენ ჩვენმა მოსწავლეებმა და სად თავდება აქ სამინისტროს მოთხოვნები და სად იწყება ჩვენი როგორც მასწავლებლების თავისუფლება. Ну, ერთი თვალის შეხედვით ჩავავლოთ ისტორიის სტანდარტს, თყარაც ახლა ისეთ რაღაცებს ვიტყვი, რასაც შეხსენება არ ჭირდება. ვიცით რომ გვაქვს შედეგები საბაზო საფეხურზე, აი გამოყოფილია ეს 12 შედეგი და ეს 12 შედეგი შეფასებისა და გზელვადიანი მიზნის კატეგორიად გარდაიქმნება აი გვერდზე მოცემული სამიზნეცნებებით, ხო? ანუ ისტორიაში ნაცნობა, წყარო, დრო, სივრცე, საზოგადოება, ძალაუფლება და ისტორიული და მოვლენა და პროცესი. და აი ხედავთ ქვეშ უწერია, რომელი შედეგების პრაქტიკაში გაცოცხლება მოხდება ამ ცნებებზე მუშაობის შედეგად.
და გვაქვს გარდა ამისა კიდევ სავალდებულო თემები, ხო? აი ხედავ და ჩამონათვალს მე7 კლასში, ანუ ეხლა ახალი ეროვნული სასწავლო გეგმით ისე გადაალაგდა პროგრამა, რომ მე7 კლასიდან მე9 კლასის ბოლომდე პრაქტიკულად საქართველოს ისტორია სწავლობს ბავშვი სოფლიო ისტორიულ კონტექსტში, ხო? ანუ მე7 კლასი ეხება პრეისტორიულ ხანას და ქვის ხანას, მე ბრინჯაოს ხანას და ძველ აღმოსავლეთს და ანტიკურ და გვიან ანტიკურ ხანას. მე8 კლასში შუა საუკუნეები და გვიანი შუა საუკუნეები ადრეულ ახალ დროსთან ერთად და მე9 კლასი შეეხება ახალ დროს, ხო, მე17, მე19 საუკუნეებს, მე მოდის სოფლიომების ეპოქა და ცალკე თემად არის შეტანილი უკვე საქართველოს თანამედროვე ისტორია დამოუკიდებლობის მიღების შემდგომ პერიოდში. და ნუ თავისებურება სტანდარტის რა არის, რომ აი ზემოთ რომ აი მთელი იდეა ეროვნული სასწავლო გეგმის არის ის, რომ ზემოთ რო გვიწერია ეს 6 სამიზნეცნება: წყარო, დრო, სივრცე, საზოგადოება, ძალაუფლება, ისტორიული მოვლენა, პროცესი. ეროვნული სასწავლო გეგმა გვეუბნება, რომ როდესაც აი ამ 8 თემას ვასწავლით, ზოგს მე7 კლასში, ზოგს მე8-ში და ზოგს მე9-ში, ეს 6-ივე სამიზნეცნება გააცოცხლეთ ყველა ცნებაში, ყველა თემაში, შესაბამისი საკითხების საშუალებით. აი მაგალითად, თუ გვაქვს სამიზნეცნება წყარო, პრეისტორიულ ხანაში ვილაპარაკებთ არქეოლოგიურ მონაცემებზე, ბრინჯაოს ხანაში, ნურსმურ ფირფიტებზე, ანტიკურ და გვიან ანტიკურ ხანაში და უშუალოდ ბერძენი და რომაელი ისტორიკოსების ჩანაწერებზე, შუა საუკუნეებში, ქართლის ცხოვრებაზე, გვიან და ადრეულ პერიოდში, იგივე ქართლის ცხოვრების სხვა მონაკვეთები შეიძლება გამოგვადგეს, ხო, მე17, მე19 საუკუნეში შეიძლება პუბლიცისტური სტატიები გამოვიყენოთ, შემდეგ აუდიოფონო ჩანაწერები მე20-ში და ნუ რა ვიცი, დღეს ყველაფერი წყაროა, რასაც შევხედავთ გარშემო. ანუ რატო გავაკეთე ხა ეს ბელეტრისტული ჩართვა, რომ რეალურად ცნება წყარო, ესე იგი, მუშავდება აბსოლუტურად ყველა თემაში, ამას გვავალდებულებს სტანდარტი და უნდა დამუშავდეს ისე, რომ სამიზნეცნება ერთი და იგივე დარჩეს, მაგრამ კონტექსტები შეიცვალოს თემების მიხედვით. ანუ გამოდის, რომ ცნება წყაროს მიმართულებით ჩვენი მოსწავლე იღრმავებს ცოდნას პრეისტორიულ ხანაშიც, ბრინჯაოს ხანაშიც, ანტიკურ ხანაშიც და მოკეთ ბრავე სამიზნე თემაში. და ნუ ეს თემები წარმოადგენს მისთვის საშუალებას, რომ ეს გაიგოს კარგად ამ ცნების არს. ეხლა ნუ ეს რა თქმა უნდა, რაც გითხარით, არანაირად სიახლე არ არის არავისთვის. უბრალოდ ეხლა მე მინდა გაჩვენოთ კიდევ ერთი ურდის ფაილი, რომელიც უფრო დეტალურად აღწერს აი ცოდნის სტრუქტურას, რომელიც გვინდა ჩვენს მოსწავლეებს გადავრცეთ. აი ხედავთ იმედია ჩემს გაზიარებულ ფაილს. აი ნახეთ, ამ ფაილზე მე ვიტყოდი, რომ ყველაფერია ნათქვამი, ჩემი აზრით ამას აქვს აღრესად პრაქტიკული მნიშვნელობა ამ ყველაფერს. ეხლა ნახეთ, რას გვეუბნება ეს ფაილი. აი დავუშვათ, ვასწავლით თემას საქართველოს და გარესამყარო მსოფლიო ომებს შორის პერიოდში. გვაქვს ერთ-ერთი ასეთი თავალსავალდებულო თემა, რომელიც მე9 კლასში ისწავლება, ხო? აი რა არის ამ შემთხვევაში ის ცოდნა, რომელიც ჩვენს მოსწავლეებს უნდა გადავცეთ. ნახეთ, აი 6 სამიზნეცნება ისტორიაში, ხო? ანუ წყარო, ანუ დრო, ანუ სივრცე, ანუ ძალაუფლება, ანუ საზოგადოება და ანუ ისტორიული მოვლენა და პროცესი. და ნუ რატომ არის ეს 6 ცნება აქვე, რო ვთქვა, ისტორიაში თუ რამე ხდება, ამ 6 ცნების გარშემო ჯგუფდება და ისტორია თუ იცის ადამიანმა, ეს იმას ნიშნავს, რომ მას ისფლობს ამ ცნებას, ასე რომ ანუ გონებით ჩვევა და აქვს ამ ცნებებით ოპერირება, ხო? აი მაგალითად წყარო, ხო, აი თითო 15 წამი დავუთმოთ თითოეულს, რომ მე დაგვიკეთე ეს დროის ეკონომიას. როცა ვამბობთ, რომ სამიზნეცნება წყარო, რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს აზროვნების კულტურას, ხო, რომ ამბავი, რომელიც გავიგე, კითხვა მიჩდება, საიდან ვიცი ამის შესახებ. რამდენად სანდოა ის წყარო, რომელიც ჩემე ამის შესახებ მეუბნება და მაწვდის ინფორმაციას. ეს როგორც ისტორიულ ამბებს ეხება, ისე თანამედროვე პროცესებს. მე ბევრჯერ მინახავს ბავშვები, რომლებიც ჩვენი რა თქვებიან, მაგრამ როცა კითხავ, საიდან იცი ამ ამბების შესახებ, იმაზე მეც ვერ ამბობენ, რომ ინტერნეტში წავიკითხე და მასწავლებელმა მითხრა, ხო? ანუ შეიძლება აზროვნების კულტურა რო კითხვა დასვა, ეს საიდან გვაქვს ეს ინფორმაცია და ეს ინფორმაცია სანდო არის თუ არა, ამას აქვს დიდი მნიშვნელობა და ცნება წყარო სწორედ ამას უზრუნველყოფს. ნუ მეორე და მესამე ცნებად ხედავთ, ეს არის დრო და სივრცე, ისტორიისთვის ძალიან არსებითი საკითხი, ანუ სად და როდის ხდება მოქმედება, ხო? ნუ პრინციპში ეს ორი ცნება განასხვავებს ძალიან
ადამიან ისტორიის მცოდნე და მოყვარულ ადამიანს არ მცოდნე და არ მოყვარულისგან ხო აი დაუშვათ სიტყვაზე ვეძახი რაღაც ისტორიული ამბავი ან კინო ალექსანდრე მაკედონელზე მაგალითად ხო თუ კი ისტორიკოსისთვის არის კონკრეტული დროითი ცნება რომ ეს მოხდა ანტიკურ ხანაში ძველი მსოფლიოს ისტორიის პერიოდში რა ვიცი მეოთხე საუკუნეში ძველი წელთაღრიცხვით და სივრცითი ცნება რომ ეს მოხდა ხმელთაშუა ზღვისპირეთში ძველი აღმოსავლეთის ვიღაცისთვის ვინც ისტორია არიცის ეს არის უბრალოდ 900-სა და 900-ს იქით მომხდარი ამბავი ხო ანუ ცნებები დრო და სივრცე გულისხმობს აზროვნების კულტურას რო დავაკონკრეტობე აი რაღაც ამბავი გავიგე კვლავ და კვლავ ხო ალექსანდრე მაკედონელი ვთქვით ალექსანდრე მაკედონელზე ანუ დავაკონკრეტოს როდის არის სხვა მოვლენები მოიცა ის რო გამიგია ნაპოლეონის ამბავი ეს მანამდეა თუ მერეა ის ბერძენ სპარსელთა ომამდეა თუ მერე ანუ აზროვნების კულტურა რო დაალაგო თანმიმდევრობით ისტორიულ ეპოქებს შეუფარდო ეს და სივრცე კი არის ნუ დღეს რო ტერიტორიები ვიცით მაშინ ძველად როგორ იყო და როგორ იცით ანუ სამი სამივე ეს ცნება წაროც დროს და სივრცეც რა თქმა უნდა არის გონებითი ჩვევები ამ ცნებებით ოპერირება რაც გვინდა ჩვენ ბავშვს ჩამოუყალიბდეს ნუ იგივე ითქმის ძალაუფლებაზეც ხო ამოვდივართ აქ ამ ცნების შემოტანის დროს კონსტრუქტიდან რო ისტორია ნუ არ ვთქვათ რომ სხვა არაფერია მაგრამ თუ რამეა ერთ-ერთი არის როგორ იბრძვიან ძალაუფლებისთვის, ხო? ძალაუფლებისთვის იბრძოდნენ ყოველთვის, მაგრამ ყველა ისტორიულ პერიოდში თავისებური იყო ძალაუფლებისთვის ბრძოლის ხერხები და მექანიზმები, ხო? და ამდენად ბავშვმა სწორედ ეს უნდა დაინახოს, რომ არჩევნებს დღესაც იბრძვიან ძალაუფლებისთვის და გუშინ ნავით აღმაშენებლის დროსაც იბრძოდნენ, მაგრამ რით იყო განსხვავებული ეს ხერხები და ფორმები დღევანდელისგან და მაშინდელისგან. Ну, საზოგადოება მოდის ცნება, სადაც უბრალოდ იგივე ითქმის, ხო? ანუ კომუნიკაციები დღესაც გვაქვს მოკეთ ყველაფერი იმას, რასაც ჩვენ დღეს ვაკეთებთ, როგორც საზოგადოების წევრები ჩვენებთან ერთად, ძველადაც ხდებოდა და ეს ანაქრონიზმი სიტყვა ხო, რომ ამ შემთხვევაში ზოგჯერ არის ხოლმე, რომ აი მაგალითად გონიათ, რომ ინფორმაცია ისეთივე სისწრაფით ვრცელდებოდა მეხუთე საუკუნეში, როგორც დღეს ვრცელდება, ხო? ავტომატ არა და ბევრად დიდი დრო უნდოდა და სულიად ამის გამო სულიად სხვანაირი იყო ის სამყარო. და მეექვსე ცნება ხედავთ არის ისტორიული მოვლენა და პროცესი, რაც გულისხმობს იმის გააზრებას, რომ ყველა მოვლენას თავისი მიზეზები აქვს, შედეგები აქვს და მნიშვნელობა აქვს და ამ მიზეზების განმაპირობებელი სხვადასხვა სოციალური, პოლიტიკური, სტრატეგიული ფაქტორებია, ხო? ანუ აი ეს არის მოკლედ მთელი სახელოსნო ისტორიის მასწავლებლის ახალი ეროვნული სასწავლო გეგმის მიხედვით. ანუ ეროვნული სასწავლო გეგმა ეუბნება მასწავლებელს, რომ აი ეს 6 სამიზნე ცნება და ის 8 სავალდებულო თემა, ხო, რომელიც ნახეთ და ჩვენი როგორც ისტორიის მასწავლებლების ამოცანაა რომ ამ 8 თემის საშუალებით ამ 6 სამიზნე ცნების მიმართულებით გავუღრმავოთ ჩვენს ცოდნა ჩვენს მოსწავლეს. აი ეხლა მე ეს რატომ გაჩვენეთ ეს ფაილი ჩემთვის ეს არის ალგორითმი როგორ ადვილად შეიძლება განსაზღვროთ დეტალურად ის ცოდნა რაც ჩვენ მოსწავლეს გვინდა მივაწოდოთ ერთი სავალდებულო თემის ფარგლებში, ხო? აი მაგალითად წყარო წერია, ხო? ანუ მე მოდის ქვეცნებები, ხო? ანუ სიტყვა წყარო შეიძლება გულისხმობდეს დოკუმენტურ მასალას, პუბლიკ ლიტერატურულ ნაწარმოებს, როგორც საისტორიო წყაროს, მემუარებს, ზეპირისტორიებს, როცა საბჭოთა პერიოდზე კი არა, მეოცე საუკუნის ისტორიაზე ვლაპარაკობთ და აქ ნებისმიერი კონკრეტული წყარო, რომელიც სახელმძღვანელოში თუნდაც მრავლად გვაქვს მოცემული, შეიძლება გამოდგეს იმ ცოდნას, ანუ მე რომ მასწავლებელი ვარ, განსაზღვრო უნდა კონკრეტულად რა წყარო დამჭირდება იმისთვის, რათა ჩემმა მოსწავლემ ცნება წყაროს მიმართულებით გაიღმავოს ცოდნა. Ну, იგივე აი 6-ვე ცნებაზე ზუსტად იგივე შეიძლება დავასწრო. აი წერია დაუშვათ დრო, ხო, ცნება. აი რა ისტორიული პერიოდების გამოყოფა ხდება მეოცე საუკუნეში, ხო? აი ხა მაგალითად რო იყოს შეხვედრა, თვითონ დავწერდით, მაგრამ რა ვიცი, აი რაღაც დავწეროთ შეიძლება, უძრაობის ხანა, ხო, ან პერესტროიკა, ხო? პერესტროიკა ან მსოფლიო ომებს შორის პერიოდი. ანუ ეს არის ის პერიოდები, როდესაც ხდება, რომელთაც ნაწევრდება მეოცე საუკუნის ისტორია, ხო? ანუ თუ ადამიანმა მეოცე საუკუნის ისტორია იცის, ეს იმას ნიშნავს, რომ მან ქვე პერიოდები იცის, ხო? იქ სტალინის ეპოქა, ხრუშოვის პერიოდი, ბრეჟნევის პერიოდი, რა ვიცი, ცივი ომის ეპოქა, მეორე მსოფლიო ომის პერიოდი, ანუ ისტორია მისთვის არის ასე დანაწევრებული, დივერსიფიცირებული გზა, ხო? მაშინ როცა ვიღაცისთვის არ არის ასე, ვინც ისტორია არის. Ну, როცა ვამბობთ სივრცეს, აქ
იგულისხმება კონკრეტული სახელმწიფოები იგულისხმება ანუ აი აქ როცა მოკეთ ამ ძალაუფლების დროს იგულისხმება კონკრეტული ძალაუფლების სტრუქტურები ხო რომლებიც არსებობდა ეს იყო რა ვიცი გესტაპო თუ ეს იყო რა ვიცი საბჭოთა KGB თუ რა ვიცი რაც არის ხო რომელიც ძალაუფლების ფენომენს გვაჩვენებს და რა ვიცი სხვადასხვა კოლექტივიზაცია და ინდუსტრიალიზაცია და სოციალისტური ბანაკი და კაპიტალისტური ბანაკი საზოგადოების დროს. ანუ მოკეთ ეხა ეს ცხრილი ეხა ჩვენ შეგვიძლია მშვენივრად მითანამშრომლოთ და ასე ვთქვათ სიამოვნებაც მივიღოთ ამითი რომ ავიღოთ ეს ერთი კონკრეტული თემა და აი აქ გავწეროთ უსასრულოდ ვრცელი სია იმისა თუ რა გვინდა იცოდეს ჩვენმა მოსწავლე. რა თქმა უნდა ყველაფერს ვერ ისწავლის ამ ორთვიანი თუ სამთვიანი მონაკვეთის ფარგლებში რაც ამ თემისთვის არის განსაზღვრული 3 საათია ხო მეცხრე საათი მაგრამ შეიძლება ყველაზე არსებითი გამოვყოთ და ამის გამოყოფის პრიორიტეტს პრეროგატივას გვაძლევს ჩვენ ეროვნული სასწავლო გეგმა თავად. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ეროვნული სასწავლო გეგმა ჩვენ გვავალდებულებს რომ ყველა თემაში აი ამ ექვსივე ცნების მიმართულებით ცოდნა გაუღრმავეთ თქვენს მოსწავლეებს მაგრამ ეს ცნებები, ანუ რა კონკრეტული ქვეცნებები და რა კონკრეტული საკითხები იქნება გამოყენებული ამისთვის, ანუ აი თეთრ ნაწილში რაც არის, ანუ ამის განსაზღვრის საშუალებას გვაძლევს თავად ჩვენ. ანუ შეიძლება მე უფრო მეტი აქცენტი გავაკეთო ბრეჟნევის პერიოდზე, ვიღაცამ გორბაჩოვის პერიოდზე, მე უფრო კურსკის ბრძოლაზე გავჩერდე, ვიღაცამ სტალინგრადის ბრძოლაზე გააკეთოს მეტი აქცენტი, ანუ ამ ცოდნის განსაზღვრის, მაგრამ სახელმძღვანელოში ეს ყველაფერი რაღაცა ფორმით დალაგებულია თუ მაინც ადამიანს ძალიან ასე ვთქვათ სინთეზის დონეზე არ გვინდა მივიდეთ ყველაფერს. კარგი, მოკეთ ამითი მინდა მე დავასრულო პირველი ნაწილი ჩვენი პრეზენტაციის, რომელიც გულისხმობდა პასუხს კითხვას რა უნდა ვასწავლო და რატომ უნდა ვასწავლო, ხო? არ ვიცი, ხა ეს დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან უცხო საკითხებს არ ვეხებოდი ეხლა, იმიტომ რომ უკვე 2 წელიწადია ეროვნული სასწავლო გეგმის დანერგვა მიდის და მასწავლებლის წიგნებშიც ასახულია ზოგან უკეთ, ზოგან არც ისე კარგად ეს ყველაფერი, მაგრამ იდეა ის არის, რომ პასუხი რა და რატომ გამოდის. ანუ ესე იგი, რას ვასწავლით? თუ ამას შევხედავთ, უბრალოდ რატომ ვასწავლეთ? ანუ რატომ ვასწავლეთ ჩვენს მოსწავლეებს? რომ შევაჟამოთ, ვასწავლეთ იმიტომ, რომ ამ 6-3 ცნებების მიმართულებით ცოდნა გაიღრმავონ. ანუ გასიგრძეგანებული, ანუ იცოდნენ უბრალოდ კი არა, გასიგრძეგანებული კონდეთ, გათავისებული კონდეთ, გონებით ჩევათ კონდეთ ქცეული ამ ცნებებით ოპერირება, როდესაც ისტორიულ თუ თანამედროვე მოვლენებზე ლაპარაკობენ. აი ეს არის ჩვენი ამოცანა და ამ ამო სანას ვახცევთ იმითი, რომ ყველა თემას და ნახეთ 8 თემა გვაქვს, ვიყენებთ იმისთვის, რომ მოსწავლეებმა ეს ყველაფერი პრაქტიკაში კარგად გაითავისონ, ხო? ანუ ზოგი ბავშვი ამას უკეთ გააკეთებს, ზოგი ვარესად, მაგრამ ნუ ჩვენ ამის მცდელობაში ვართ მთელი 3 წლის განმავლობაში საბაზო საფეხურის ფორმატში რომ დავჭით. კარგი, მე მგონი ეხლა არ ღირს კითხვების დასმა თუ არ ვიცი როგორ ჯობს ამ საკითხზე კითხვების დასმა ჯობს და მე გადასვლა როგორ ვასწავლი იმ რეჟიმზე მაშინ ასე მოიქცეთ მე მგონი აი სამი შეკითხვის რო ამ უფრო გავშალოთ ეს თემა აი ზუსტად სამი შეკითხვის დასმა დრო რო არ გაგვექცეს დავსვათ აი ამ საკითხზე სამიზნეცნებებთან ვასწავლებთ რო უფრო კარგად გაიშალოს ეს თემა როგორ რას ვასწავლი და რატო ვასწავლი და აი ამის მერე გადავალ უკვე როგორ ვასწავლიზე, სადაც უფრო მეტია სალაპარაკოც და განსახილველიც, რა ვიცი, თუ სურვილი გაქვთ, აი მაშინ 15 წუთი გამოვყოთ კითხვა-პასუხისთვის სამ შეკითხვაზე და მერე გადავალ მეორე ნაწილს. გისმენთ აბა კოლეგებო, ხელი ავიწიო თუ ვინმეს გაქვთ შეკითხვა თემასთან დაკავშირებით და მერე გადავიდეთ მეორე ნაწილს. არ მოგერიდოთ ნებისმიერი კითხვა იქნება მაკონსტრუირებელი იმ გაგებით რომ შესაძლებლობას მოგცემს უფრო ღრმად წარმოვაჩინოთ ყველაფერი. მიკროფონები მე არ მაქვს არავიზე გამორთული, ვიღაცაც უნდა კითხვის დასმა. გისმენთ აბა. შეიძლება. დიახ. ხო. დანით. პირველ მოგესალმებით კიდევ ერთხელ მადლობა ასეთი შეხვედრებისთვის. ბატონო ნიკო, თქვენს შეხვედრებს უკვე მე რამდენი თვე წრები, მაგრამ აინც კიდევ ვიკითხავ.
სულ სულ ხოლმე ამ შეკითხვას. ანუ საქართველოში სულ არის 60000 მასწავლებელი თუ მეტი, ხო? და ყველა მასწავლებელს აქვს იმის კომპეტენცია თვითონ გადაწყვიტოს რა ასწავლოს? А, карги შეკითხვა. ეს ანუ კომპეტენცია როგორ არა აქვს, უბრალოდ ნებელობა ყოველას რამდენად ეყოფა ამისთვის, მაგრამ თუ კი აი მივხვდი რასაც მეკითხებით, ანუ სლაიდის მეორე ნაწილს გულისხმობთ, ხო, ეხლა რომელსაც ეკრანზე თვითონ განსაზღვროს მისმა მოსწავლემ რა უნდა იცოდეს. თუ კი მასწავლებელს ამისი სურვილი არ აქვს, ანუ თვითონ არ უნდა სინთეზი გააკეთოს ამ კუთხით, ანუ ამცნებების ქვეშ თვითონ განსაზღვროს რომ მეკვეცნებებზე საკითხებზე გააკეთებს აქცენტს. ამის ერთ-ერთ გზას გვთავაზობს სახელმძღვანელოც, რომელიც აგებულია ზუსტად ამ პრინციპებით და გარდა ამისა კიდევ ეროვნული სასწავლო გეგმის გზამკვლევებიც არსებობს ამ კუთხით. ანუ სავალდებულო ეს შემოქმედებითობა არ არის. ეს არის არა სავალდებულობა, არამედ შესაძლებლობა, თუ კი ამას ადამიანი მოინდომებს. ამეთ თუ მკითხავ თუ ყველა ერთნაირი ქვეცნებებით წავა, არც ამით ინგრევა ქვეყანა, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში თუ კი მასწავლებელს მოუნდება მასალა გადააჯგუფოს, განსხვავებული საკითხები შემოიტანოს იმ ერთი თემის შიგნით, მას ამის შესაძლებლობა აქვს და თუ ამას არ მოინდომებს ადამიანი, ამის გამო ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ მან დაარღვია ეროვნული სასწავლო გეგმის მოთხოვნები. ასე შეიძლება შევხედოთ ამ საკითხს. ну მე რაც გაჩვენეთ, იმიტომ გაჩვენეთ, რომ მინდა იმის ილუსტრირება მინდოდა, რომ მე მგონი არაფერი არ არის, თუ აი თუნდაც რომ მასწავლებელმა ძალიან მოინდომოს თვითონ განსაზღვროს, რაც ოდნა მიაწოდოს მოსწავლეს, რომ აი აქ განსაკუთრებულად რთული არაფერი არ არის, ხო, ანუ აი ამის გააზრებაში, რომ აი რაც აქ ჩანს, რომ აქვს თემა და ამ თემაში აქვს სავალდებულო ცნებები, რომელიც უნდა გაითავისუფოს ჩემი მოსწავლემ. ხო, და ხო ეს არის ამის თორე, ეს რასაც გაჩვენებთ, ვალდებულება არ არის, რომ ყველა ამის მიხედვით თვითონ გამოყოს. აი რომელი საკითხი რომელცნებას მიუსადაგოს და ასე შემდეგ. ნუ ეხა შეიძლება სასაცილოდ მოგვეჩვენოს, რომ მასწავლელი უნდა მიიხვდეს, მაგრამ ზუსტად მაგას გულისხმობ, რომ ყველას აქვს ეს კომპეტენცია, რომ თქვა ეს საკითხი შეიძლება სხვანცნებას უფრო ესადაგება, მაგრამ ამას მიუსადაგოს და რაღაცა ეგეთ შეცნობები შეიძლება მოხდეს, მაგრამ აი ამ შეცნობებისგან გვიცავს კიდე გზამკვლევიც არსებობს აგერ ეროვნული სასწავლო გეგმის ჩვენს წინაშია, სადაც ყველა ცნება დაახლოებით რა ტიპის კითხებზე შეიძლება გავიდეს, ესეც წერია. ისე კი ბატონო, ხარო დიახ, დიახ. და როცა ისება კითხვა კიდევ რა ვასწავლოთ, ხო? აი არის თავიდან იყო საუბრები, რომ აი ყველა მცნებაზე ორ-ორი კომპლექსური მაინც უნდა შესრულდეს და ასე შემდეგ. მე წავიდა საუბარი, რომ ამდენსა ვერ მოასწრებ და აი რამდენის მოესწრება და ასე შემდეგ. ვთქვათ და ისევ არ მოსწრებაზე მაქვს კითხვა, ხო? რა ვასწავლოთ ამ შემთხვევაში? ესე იგი, რაც მოვასწრო, ის ვასწავლო და რაც ვერ მოვასწრო, არ ვასწავლო, იმას რა ვუყოთ მაშინ, ხო? რა ვიცი, ხა? ანუ რეალურად მაგას უკვე როგორ ვასწავლით ნაწილში გაეცემა პასუხი დღევანდელ შეხვედრაზე. ხო, ისე უნდა დავგეგმოთ, რა თქმა უნდა, რომ ეს ყველაფერი მოსწრებადი იყოს და იმ გონივრულ ვადებს არ ცილდებოდეს, იმიტომ რომ ერთი კომპლექსური დავალებით ორ ცნებასაც შეიძლება მიუწვდეთ და სამ ცნებასაც ამის მაგალითებსაც ნახავთ აქ. ანუ მოკეთ რისი თქმა მინდა, რომ ხო, ამაზე უფრო დეტალურად ვილაპარაკებთ ცოტა ხანში, მაგრამ რისი თქმა მინდა პასუხად თქვენს შეკითხვაზე, რომ აი თითქოს მასწავლება, აი ჩემი აზრით ეხა რომელიც ღიად გამომაქვს ყოველგვარი ტიპის დისკუსიისთვის. ანუ ძალიან ბევრი გაკეთდა ეროვნული სასწავლო გეგმის რევიზიის პროცესში, რომ მასწავლებლისთვის ყოფილიყო კომფორტული გარემო, ხო? თემების განსაზღვრას და პოვნას არავინ არ ავალდებულებს, ხო? ანუ მკაცრად არის განსაზღვრული, რომ აი სამი თემა მეშვიდე კლასში, ორი მეორეში, სამი მეცხრეში, ხო? ანუ ეს თემები არის სავალდებულოდ და ვერ და ორი თვე, სამი თვე თუ რაღაც მონაკვეთები ხანგრძლივი დროის ეთმობა ამას. გზელვადიანი მიზნებიც, აი სამი ზნეცნებები რომ ნახეთ, არის სავალდებულოდ განსაზღვრული ყველასთვის, ხო? ანუ ძალიან ძნელი პროგრამის აგება ამის გამო არ არის. აქ რჩება გადაწყვეტილება უბრალოდ მისაღები, რომ ეს კომპლექსური დავალებები, რომელზეც თანდათან გადავდივართ, ხო, ანუ შეიძლება მასწავლებელმა სახელმძღვანელოს უბრალოდ გაყოლითაც პირველ ეტაპზე რაღაც ნაწილი ამოწურდეს ამ ყველაფერს, მაგრამ ეს კომპლექსური დავალებები რამდენი როგორ დავაჯგუფო და რასთან მიმართებით, აი ეს
არის ერთადი, რაზეც საფიქრალია და ნუ ერთ-ერთი გაგზავნულობშიც არის სახელმწიფოშიც, რა ვიცი რა გითხრათ, აი ეს არის და თანაც თუ ამ ხრივ შეცდომები იქნება დაშვებული დაგეგმვაში თუ განხორციელებაში, სწორედ ამიტომ არის ეროვნული სასწავლებლების დანერგვის პროცესში მხარდამჭერი ჯგუფები, სასკოლო სასწავლებლები და ეს ხარვეზები თანდათან გამოსწორდება ხო ახლა ხარვეზები ყოველთვის არის ესეთ თუ პროცესებში, როგორცაც ხია სწავლა-სწავლება. გასაგებია, მადლობა. კარგით, კარგით. Ну, მოკეთ წამოიჭრა კითხვა, რომელზეც ცოტა ხანში დავრუნდები. და კიდევ თუ გვაქვს შეკითხვები, რაც ეხება პასუხს კითხვას, რას ვასწავლი და რატომ ვასწავლი. კარგი. რატომ კითხვა დაიცვა, არ ვიცი ამას შეეხება თუ არა, მოდი წავიკითხავ, თუ არ, ну, შეგძლოთ ბოლოსთვის უპასუხოთ, შემოვიტოვოთ, რატომ შეამცირეთ ისტორიის საათებიო ერთ-ერთ პედაგოგი. და შემცირებულია, არ ვიცი, ხა იქ არა 4 საათი რო იყო მეცხრე კლასში, ეს იგულისხმება ხო, 3-ღა არის ეხლა 4-ის ნაცვლად. ხა, ორი სამოქალაქო საათები შემცირებული. კი, სამოქალაქო საათები. კარგი, მოკეთ მანდის მომენტია, რომ ეგ საათების განაწილება უფრო ხდება ყველა საგანთან დიალოგში ერთნაირად, როგორ უნდა მოხდეს და ისტორიას პრინციპში დიდი დანაკარგი ძალიან არ აქვს. თუ მე-7-ე მე-8-ე კლასებით შევხედავთ, მე-9-ე კლასში დააკლდა 1 საათი, ის 4 საათი რო ქონდა, ცოტა ბევრი იყო იდეაში და ეხლა რახან საქართველოს ისტორია მე-7-დან იწყება და მე-9-მდე სულ საქართველოს ისტორია შეიძლება ახასარი საჭი. მაგრამ ეხლა ვისურვებდი, რომ ასეთ საკითხებზე ცოტა მოგვიანებით ვილაპარაკოთ, ეს უფრო ცოტა სხვა რამეს ეხება, ვიდრე რას ვასწავლის და როგორ ვასწავლის. კარგი, მაშინ თქვენი მართვით გადავალ ეხა პრეზენტაციის მეორე ნაწილზე და მოკლედ ასე ჩავიფი, ასე წარმოვიდგინე, სადღაც ალბათ 20 წუთი დაჭირდება ამ ნაწილს პრეზენტაციისას, ასე წარმოვიდ, თუ ბევრი არ არის, ბევრი ხო არ არის ხა ბატონო, სია 20 წუთი დაჭირდეს პრეზენტაციას, ანუ ასე მე მგონი არ იქნება დიდი დრო. ანუ ასე წარმოვიდგინე რაღაცა ერთი კომპლექსური დავალების პრაქტიკაში განხორციელების მაგალითს გაჩვენებთ საკლასო ოთახის სიმულაციის დონეზე. ანუ აი როგორ ხორციელდება ერთი კომპლექსური დავალება, ამას წარმოგიდგენთ ასეთი დეტალის დონეზე, რომ თვითონ მე ვარ მასწავლებელი და კლასში ვაკეთებ ამ ყველაფერს და მე იგივე კომპლექსურ დავალებას ჩავსვამ თემატურ მატრიცაში და აი ეს იქნება პასუხი კითხვაზე, როგორ ვასწავლე და რას ვაკეთებ, ხო? კარგი, აი მაშინ გადავიდეთ დაუყოვნებლივ საქმეზე და აი წარმოვიდგენ ახლა თქვენი ნებართვით მე თავს მე-9 კლასის ისტორიის მასწავლებლად და ვასწავლის საკითხს მეორე მსოფლიო ომის წინარე პერიოდთან დაკავშირებით, ანუ მეორე მსოფლიო ომის მიზეზებთან დაკავშირებით და ბავშვებს ვეუბნები ასეთ რაღაცას პირველ გაკვეთილზე. ანუ შევედი თუ არა, დავაანონსე ეს საკითხი, რომ მიუნჰენის ხელშეკრულებაზე, ანუ მიუნჰენი 38 წელს ხო, მიუნჰენის გარიგება რომ მოხდა და სუდეტის ორკი გერმანიას, ნაცისტურ გერმანიას გადაეცა, აი ამ მიუნჰენის გარიგებასთან დაკავშირებით გვექნება სამუშაო მთელი მომდევნო 5-6 დაკვეთილის განმავლობაში, აი ვეუბნები ასეთ რაღაცას. და ბავშვებს ხაზგახო, ნუ თუ შეიძლება მაშინ ბავშვებს კი არა, ასე პირდაპირ ვითომ ბავშვებს მიმართავ, ასე ვილაპარაკებ. ხო, ამ შემთხვევაში რომ ბავშვებო, აი სანამ საკითხის შესწავლას დავიწყებდეთ, მანამდე გთხოვთ რომ გაეცნოთ აი ამ კომპლექსურ დავალებას, რომელზეც იმუშავებთ და ეს დავალება გამოიყურება ასე მოკლედ, რომ მოსწავლეს ევალება, რომ მოირგოს ჟურნალისტის როლი, ანუ ცხოვრობს ვითომ 1938 წელს და მან უნდა დაწეროს ორი სტატია, ერთში, რომელშიც ვითომ დემოკრატიის მომხრე ჟურნალისტია და მეორეში რადიკალურად სხვა, ისეთი ჟურნალისტია, რომელიც შოვინიზმისა და ტოტალიტარიზმის მიმართ არის ლოიალურად განწყობილი. ანუ ერთსა და იმავე მოვლენაზე 1938 წლის მიუნჰენ ის ხელშეკრულებაზე მოსწავლემ უნდა დაწეროს ორი იმითი, ორი განსხვავებული პოზიციიდან, ერთ შემთხვევაში შოვინიზმისა და ტოტალიტარიზმის მიმართ ლოიალური პოზიციიდან და მეორე შემთხვევაში დემოკრატიის მომხრეს პოზიციიდან. და ვეუბნებით ბავშვს, რომ ეს დავალება არის არა შემდეგი გაკვეთილისთვის, არამედ აი ამ თემას, ამ საკითხზე გაჩერებული ვიქნებით 5-6 გაკვეთილის განმავლობაში და ეს ერთი და ანუ ამ დროს აუცილებლად უნდა ჩააბაროთ. მეორე, რასაც
რასაც ვეუბნებით, რომ ნუ გეკნებათ იმის იმედი, რომ რომელიმე არ შეასრულებთ ამ დავალებას. ყველა თქვენგანმა ეს დავალება აუცილებლად უნდა შეასრულოს. აი ამას ხაზგასმით ვეუბნებით მოსწავლეს და ვეუბნებით იმასაც, რომ ამ დავალების შესრულება აუცილებლად უნდა ახდეს ამ კრიტერიუმებზე გასვლა, ხო? რა მიზეზები, მნიშვნელობები და შესაძლებლობები და მნიშვნელობა ქონდა და რა ფაქტორები განაპირობებს და ამ პრინციპების დარღვევას. კარგი, მოკეთ აი ეს არის პირველი გაკვეთილი და ამ პირველი გაკვეთილისთანავე მოსწავლეს ჯერ ერთი ვეუბნებით, რომ სახელმძღვანელოში რა ადგილას არის ეს მონაკვეთი, რა მოუნიშნავთ შესაბამის გვერდს და მე ვეუბნები დავუშვათ ერთ-ერთ მაგალითს წარმოგიდგენთ, რომ აი ეს რესურსი წაიკითხეთ სახში, გადაუგზავნე დავუშვათ ეს რესურსი. ანუ რა რესურსია? ეხლა ეს აი აქ ხედავთ ორი მსოფლიო ომის დროინდელი ლიდერები თქვენს ეკრანზე და აი აქ ჩამოწერილი არის ყველა მე-15 ქვეყნის ლიდერის შესახებ წერია, მოკლედ, რომლებიც პოლიტიკურ ამინს ქმნიდნენ პირველი მეორე მსოფლიო ომის წინარე პერიოდში, აი ცოტათი გავადიდებ. ანუ ვთხოვ, რომ წაიკითხონ ეს დავალება. მოკლედ, აი ამით დამთავრდა ჩემი პირველი გაკვეთილი მოსწავლეებთან, რომელიც შეეხება მშხებას, მიუნხენის გარიგებას, რომელზეც ჩერდებით და ანუ რა გავაკეთეთ ამ პირველ გაკვეთილზე? შევთანხმდით, რომ ამ ერთ საკითხზე ვიქნებით კონცენტრირებული და ამას დაუთმობთ დროის არც თუ მცირე მონაკვეთს. შევთანხმდით იმაზეც, რომ ბავშვებს დავალება თუ აძლევ, რომ წაიკითხონ ეს რესურსი, რომელსაც შემდეგ ვიმსჯელებთ შემდეგ გაკვეთილზე და სახელმძღვანელოშიც მოუნიშნეთ შესაბამისი პარაგრაფი. და კიცე პირობა მივიღეთ ბავშვებისგან, რომ მათ გაიგეს რა ევალებათ იმ ორი სტატიის დაწერა უხასხოებული დიამეტრალურად პოზიციებიდან და მერე ყველა მათგანმა ეს დაწერილი უნდა ჩამაბაროს, მიიღებს აუცილებლად ჩემგან როგორც მასწავლებლისგან ამაზე უკავშირს. მოკლედ ამით დამთავრდა პირველი გაკვეთილი. მეორე გაკვეთილი, როდესაც დაიწყო მეორე გაკვეთილზე, რა თქმა უნდა, მოვიდნენ ბავშვები, რომლებმაც ზოგმა წაიკითხა და ზოგმა არ წაიკითხა, ხო, როგორც ჩვეულებრივად ხდება, ზოგმა უბრალოდ თვალი გადააო. ეხლა აქ ვეუბნებით ასეთ რაღაცას ბავშვებს, რომ ეხლა ვიწყებთ თამაშს სამზადისთვის, სამზადის თამაშისთვის, რომ მესამე გაკვეთილზე და მეოთხე გაკვეთილზე ჩვენ ვითამაშებთ კონკრეტულ თამაშს და რომლის ინსტრუქციებსაც განვიხილავთ მეორე გაკვეთილზე და ნუ რა თამაშია ეს ამ შემთხვევაში? ერთმა ბავშვმა უნდა მოირგოს ჰიტლერის როლი, ანუ ვითომ მიუნხენის კონფერენცია როლი თამაშია. ერთმა ბავშვმა უნდა მოირგოს ჰიტლერის როლი, მეორემ უნდა მოირგოს ჩეხოსლოვაკიის პრეზიდენტის ედუარდ ბენეშის როლი და დანარჩენ ბავშვებს, რომლებიც აი აქ ჩამოთვლილ სხვადასხვა ლიდერებს განასახიერებენ როლები, როგორც შეხვდებათ იმის მიხედვით, ყავს მუსოლინი, ყავს სტალინი, ყავს ჩემბერლენი, ყავს დალადიე, ყავს რუზველტი, ყავს ფრანკო. Ну ეს ხალხი რეალურად მიუნხენის ხელშეკრულებაში უშუალოდ არ მონაწილეობდნენ, მაგრამ ამას მნიშვნელობა დიდად არ აქვს. თავარი არის, რომ ეს პროცესი დაინახონ მოსწავლეებმა, ხო? რომ სოფლიოში რა წესრიგი იყო. და მოკლედ ეს ყველაფერი, ეს დისკუსია თავისი ჯვარედინი კითხვებით და მე როგორც მასწავლებელს მაქვს ჩემი კითხვები, რომელსაც პერიოდულად გავააქტიურებ გაკვეთილზე. ამ ყველაფრის თავდება ეს ყველაფერი კენჭისყრით, ხო? ანუ არის ფარული კენჭისყრა, სადაც ყველა 15-ვე მონაწილე ხმას აძლევს რომელიმე მხარის სასარგებლოდ. ანუ ან ამბობს, რომ სუდეტის ოლქი გერმანიას გადაეცეს, ან დარჩეს ჩეხოსლოვაკიას. აი ეს არის თამაშის არსი, რომლისთვისაც ვემზადებით მეორე გაკვეთილზე. ახლა რას გულისხმობს ამ თამაშისთვის სამზადისი? ანუ და ყველა ბავშვს ვაკითხებთ ამ ლეგენდებს, ანუ ვაკითხებთ იმის მიხედვით, ვის რა შეხვდა. აი მაგალითად, ხეთლა ვიკითხოთ ერთ-ერთი, ხო, ანუ ჰიტლერი ამბობს დაუშვათ პირველ პირში თავის ფიქრებს, ხო, რომელიც მოწნების გერმანიის ხალხი აღძინების მისაღწევად სუდეტის ოლქს უდიდესი მნიშვნელობა აქვს. მისი ხელში ჩაგდებით გერმანიის გამთლიანების საქმე კიდევ ერთი ნაბიჯით წაიწევს წინ. ამასთან სუდეტის დაგავება შემდგომ პერიოდში ჩეხოსლოვაკიის მთლიანად დაპყრობის საშუალებას მომწევს. სხვაგვარად ჩეხოსლოვაკიას ვერ დავიპყრობ, არადა მე ძალიან მჭირდება, რადგან ეს ქვეყანა უმნიშვნელოვანესი სამრეწველო ცენტრია.
შკოდას ქარხნების გარეშე ნამდვილად ვერ შევძლებ ვერც ერთი დიდი სახელმწიფოს წინააღმდეგ ბრძოლას. ეხლა ეს უბრალოდ კი არ უნდა წავიკითხოთ, ანუ ამითი გავახსენებთ ბავშვებს, რაც იციან და არ იციან წინარე პერიოდის შესახებ. ხო, შეიძლება დაუსვათ კითხვა, რომ აი რატომ ამბობს ჰიტლერი, რომ გერმანიას აღორძინება სჭირდება? Ну, ასაც მოყვება იმის განხსენება, რომ პირველი მსოფლიო ომის შემდეგ გერმანია იმაში იყო ვერსალის ზავის შედეგად იყო ცუდ მდგომარეობაში. ნაისმის კითხვა, რომ ტერიტორიების შემოერთებაზე რატო ლაპარაკობს, ამასაც მოყვება იმის გახსენება და მოკლედ აი 15-ვე ლიდერის ლეგენდას ახლა ასე სათითაოდ ვარ წავიკითხოთ, როცა წავიკითხავთ მეორე გაკვეთილზე, ამას ბევრი ახალი ცოდნის კონსტრუირებაც მოყვება და ბევრი ძველის გახსენებაც. და ნუ ამეთი დამთავრდა დაუშვათ მეორე გაკვეთილი ჩვენი ამ კომპლექსურ დავალებაზე მუშაობის. ნუ მესამე გაკვეთილზე და შეიძლება მეოთხეზეც მიმდინარეობს უკვე ის როლური თამაში, ანუ ერთ-ერთი მოსწავლე გამოდის და ამტკიცებს, რომ სუდეტის ოლქი გერმანიას უნდა ეკუთვნოდეს, მეორე მოსწავლე გამოდის და ამტკიცებს, რომ სუდეტის ოლქი ჩეხოსლოვაკიას უნდა დარჩეს. და ნუ ეს რეალურად მინდა გითხრათ, რომ პრაქტიკაში განხორციელებული კომპლექსური დავალებაა და იწვევს ბავშვების ძალიან დიდ ინტერესს. ანუ ისინი სუსვამენ კითხვებს მერე, რომ აუ აბა სინამდვილეშივის გადაეცა, ამა ამ ლიდერმა რა როლი შეასრულა, ვინზე გააკეთა და სწავლების პროცესი ამითი ხდება ძალიან ინტერაქტიული და საინტერესო. Ну, მოკლედ, ძალიან რო სიტყვა არ გავაგრძელოთ, ახლა მასწავლებელს აქვს, რა თქმა უნდა, თავისი კითხვები ამ დროს, რაც დაისმებთ, რითაც თვითონ დასვამს იმას, ხო, აი მაგალითად, როდის ხდება ეს მოქმედება, ხო, აი სამიზნეცნებებიდან გამომდინარე, რაც არის აქტუალური, ხო, ამ პერიოდში ინფორმაციას როგორ გადასცემდნენ დაუშვათ, აი რა არის ლიბერა და აი ამ ჩანართებით მუშაობა ხდება. Ну, მოკლედ, როცა ეს თამაში მიდის პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე გაკვეთილის განმავლობაში, პარალელურად მე როგორც მასწავლებელი სულ ვახსენებ მოსწავლეებს, რომ ამას კი მუშაობთ, მაგრამ ის ხوار დაგვიწნიათ, რომ ის ორი სტატია დასაწერი გაქვთ, იმას აუცილებლად მოვიკითხავთ. Ну, ზოგი ბავშვი მეოთხე გაკვეთილზე მომიტანს დაწერილს, ზოგი მესამეზე, ზოგი მეექვსეზე, ზოგი მეექვსეზე არ მოიტანს და ვალად დარჩება, რა თქმა უნდა, მაგრამ ის ვალი ყოველთვის არის ფაქტორი ჩვენს ურთიერთობაში, იმიტომ რომ იციან, რომ ეს დავალება დასაწერი იყო და მას არ დაუწერია. ასე რომ ყველა ბავშვმა ეს უნდა მოიტანოს და წარადგინოს. Окей, тай амити ამითი მთავრდება პრინციპში ეს ყველაფერი, რაც წარმოვადგინეთ. ესე იგი, აქ გამოვიდა რა, რომ გერმანია, ესე იგი, ვითამაშეთ ეს მიუნხენის გარიგებობანა, ასე ვთქვათ, და ორ-ორი სტატია დაწერა თითოეულმა მოსწავლემ ამ დავალებაზე მუშაობის პროცესში. და მე მომეცა ეს, როგორც მასწავლებელს ეს დავალებები, ნუ მე გადავედით უკვე მე შემდეგ საკითხზე, რომელიც შეეხება მეორე მსოფლიო ომს. და მე კიდე ჩემს მოსწავლეებს უკავშირს ვაწვდი ამ დავალებების მიხედვით. ეხლა, ну, რა ვიცი, ეს იმედია ამ ონლაინ რეჟიმში ასე დაახლოებით დაინახეთ, რა ტიპის სასწავლო პროცესზეა ლაპარაკი, ხო? ანუ 5-6 გაკვეთილიანი მონაკვეთი დროის, როდესაც ორ სტატიაზე მუშაობთ ბავშვები და თან მაქსიმალურად ინტერაქტიულად როლური თამაშის და საინტერესო რესურსების გამოყენებით ხდება ცოდნის კონსტრუირება. ეხლა, ну, რა ვიცი, ამაზე თქვენი აზრი ძალიან საინტერესოა, ძლიერ და სუსტ ხარეებზე ამ ტიპის სასწავლო პროცესის. უბრალოდ სანამ ამას ვიტყოდეთ, რამდენიმე ასპექტს განვამახვილებ. პირველი, როგორ ვაფასებ ჩემი მოსწავლის მიღწევებს, ხო? ანუ როგორ ვაფასებ ამ დავალების შედეგად, რა გამოვიდა და რა არ გამოვიდა. აი ამისთვის, რა თქმა უნდა, გვეხმარება სოლო ტაქსონომია, უფრო სწორედ ეროვნული სასწავლო გეგმის შედეგების ალბათ ამ დავალებაში იცით, ხო, ხედავთ აქ სტრუქტურას, პირველ სვეტში წერია სამიზნეცნება, რომელიც მუშავდებოდა და შემდეგ სოლო ტაქსონომიის ხუთი დონე, ანუ როგორც იმცნების გააზრების ხარისხი, ხო, რაც როგორ რა დონეზე ღრმად გაიაზრა მოსწავლემ ეს სამიზნეცნება ამ დავალების საშუალებით. აი უბრალოდ აქ ყველა ცნება ჩამოთვლილი და ჩამოვიდეთ, ეს სივრცე დრო ხედავთ, ხო, საზოგადოება, ხო, ახაზი გაუსვათ წინასწარო, ეხა რასაც გაჩვენებთ, ეს არის არა დასაწერი რააცა, არამედ აი თითოეულ მასწავლებელს გონებაში რომ ჩაბეჭდილი უნდა ჰქონდეს ეს ეროვნული სასწავლო გეგმა, ასეთ რაღაცას გაჩვენებთ და არა იმას, რაც უნდა დაიწეროს, ხო? აი მაგალითად მივადექით აქ იმას, ისტორიული მოვლენა და პროცესი. ანუ სამიზნეცნება იმ დავალებაში, რომელიც ახლა ყველა მეთათ ნახეთ, იყო ისტორიული მოვლენა და პროცესი. და ეხა კითხვა დაისმის ამ ცნებასთან მიმართ,
მიმართებით მოსწავლეს დონე უნდა შეფასდეს მიღწევის, ხო? და კონკრეტული საკითხია გამოყენებული ამისთვის, მიუხედავად ხელშეკრულება, რადგან ვილაპარაკეთ. Ну, უბრალოდ ხა სიტყვა ძალიან არ გავაგრძელებ, უბრალოდ აი ახთ მაგალითისთვის მინდა ნახოთ, რომ რაოდენი იულია, აი ამ ეგრეთ წოდებული სოლო, ანუ უბრალოდ კი ეროვნული სასწავლებლის შედეგების ტაქსონომიის გამოყენება ისტორიის სწავლების პროცესში. აი ერთი მაგალითი თამაში დარწმუნდებით ძალიან ადვილად. ესე იგი, დავიწყოთ ერთი შედეგზე გასვლა, როგორ ხდება, ხო? ესე იგი, არის შედეგები, წერია აქ მე-4, მე-5, მე-6, მე-8 და მე-9, ხო? მითითებულია ნომრები, რა თქმა უნდა, არ წავიკითხავთ, მაგრამ სამიზნე ცნება ისტორიული მოვლენაზე მუშაობა უზრუნველყოფს ამ შედეგებზე გასვლას. ეხლა ამ შედეგზე გასვლა მოწმდება იმის მიხედვით, მოსწავლემ სამიზნე ცნება ისტორიული მოვლენა და პროცესი, გაიაზრა პრესტრუქტურულ დონეზე, უნისტრუქტურულზე, მულტისტრუქტურულზე, მიმართებითზე თუ აბსტრაქტულზე, ხო? ამათი განსაზღვრება თვითონ სათაურებიდან ადვილად შეიძლება. ანუ პრესტრუქტურული დონე ისეთ დონესთან იგივდება, როდესაც ბავშვი, აი როგორც იტყვიან, აზრზე არ არის არაფრის, ხო? ანუ რეალურად ვერაფერი ვერ გაიგო. მეუბნებით, რომ მიუხენის ხელშეკრულება და პასუხი მისი არის მიუხენი, ეს მიუხენის ბაიერნი როა ფეგურტის გუნდი, ანუ მოკლედ საერთოდ ვერ შემოვიდა საკითხში, ხო? ანუ ხდება სამწუხაროდ. უფრო ხშირად ესეთი რაღაცები ხდება გაცდენების ან დისციპლინური პრობლემების გამო, მაგრამ ნუ შეიძლება კონკრეტულ საკითხთან მიმართებით პრესტრუქტურული დონეც დავინახოთ. Ну, უნისტრუქტურული დონე რა არის ეს სიტყვა? უნი რას გულისხმობს? როდესაც ერთ შეკითხვას კი იღებს ჩვენ, იგებს ჩვენგან დასმულს, მაგრამ ერთ ძალიან კონკრეტულ ასოციაციამდე დადის მისი ცოდნა, ხო? ანუ ვეკითხებით აი მიუნხენის ხელშეკრულებაზე რა მოხდა და ნუ პასუხი მოდის ესეთი, რომ ერთი ასოციაცია აქვს რა, იმისგან, ნუ იტყვის, რომ აი ჰიტლერი რო იყო, ხო, რაღაცა ეგ ვიცი, ან კიდევ აი რაღაცა მეორე მსოფლიო ომთან არის, ხო, კავშირში, აი ესე, ან კიდევ აი სოფიკომ რომ კომპლექსურ დავალებაში რაღაცა წაწერა, აი ეს, აი მოკეთ ამ დონეზე. ეს განსხვავებით მოკეთ პრესტრუქტურული დონისა, როცა საერთოდ ვერ ხდება ბავშვი დასვეკითხებით, უნისტრუქტურულ დონეზე შეკითხვა ესმის, მაგრამ პასუხი და ასოციაციები ამ კითხვაზე რაღაც ერთ ძალიან კონკრეტულ ფაქტამდე დაიყვანება. Ну, საბედნიეროდ უნისტრუქტურული დონეც არ ხდება ხშირად საკლასო ოთახებში, განსხვავებით მულტისტრუქტურული დონისგან, რომელიც ყველაზე ტიპური მოვლენაა. ანუ მულტისტრუქტურული დონე რას გულისხმობს? ანუ სიტყვა მულტი რას ნიშნავს? მრავალს, ხო? ეს ნიშნავს, რომ ეს წარმოდგენები ამ საკითხთან დაკავშირებით მიუხენის ხელშეკრულებაზე მაგალითად მას აქვს ძალიან ბევრი. და ნუ მაგალითად უპასუხობს კითხვაზე ასე, რომ აი მულტისტრუქტურული დონე, ანუ მიუხენის გარიგება, ხო, აი ვიცი რა, იქ მუსოლინიც რომ იყო, იქ რაღაცა ტერიტორია რო იყო, მეორე მსოფლიო ომის მიზეზები, აი მე რო დავწერე რაღაცა, იქ რაღაცამ რო დაწერა რაღაცა, მოკლედ ერთი 5-10 შეიძლება კონდეს დასაქსული ასოციაცია. ეს ასოციაციები შეიძლება იყოს ესე ვთქვათ დანაწევრებული და მიმართებები არ ჩანდეს მათ შორის. და ასეც ხდება ხოლმე უმეტეს შემთხვევაში, როცა ისწავლო. და ამიტომაც მიმართებითი დონე მოდის შემდეგი, რომელიც როგორც თვითონ სათაური ამტკიცებს, ნიშნავს იმას, რომ ბავშვს უკვე მიმართებები აქვს ამ ფაქტებს შორის დანახული, რაც მულტისტრუქტურულ დონეზე იყო ურთიერთ დაუკავშირებელი და შეუძლია, ანუ ესმის არსი ამ ისტორიული მოვლენის, მისი შედეგები, მნიშვნელობა, მიზეზები, ანუ ეს ყველაფერი შეუძლია დაინახოს და ასე პასუ ასე მსჯელობს დაახლოებით, რომ აი სუდეტის ოლქი ეს, ხო, ვიცი, რომელიც სადავო იყო, იქ შკოდას ქარხნები იყო, გერმანია სჭირდებოდა და დაშოშმინების პოლიტიკის ფარგლებში ინგლისმა და საფრანგეთმა დაუთმო, რაც აი მოკეთა მსჯელობს, უკვე მსჯელობს, რასაც ქვია, უბრალოდ კანტიკუნდად ფაქტებს არასახელებს. Ну თავისთავად ეს მსჯელობს არის ძალიან ისეთი ნათქვამი. ამის შიგნით კიდე ბევრი რამ შეიძლება იგულისხმებოდეს და სწორედ აი ამიტომ არის ეს მკვიდრი წარმოდგენები და ამიტომ ქონდა ამ დავალებას ეს კრიტერიუმებიც, ხო, ჩაშენებული. და აი მოკეთ ამ როდესაც განმავითარებელ შეფასებას წერტ ყოველი თემის ბოლოს, ხო, როდესაც და არა ყოველი კომპლექსური დავალების ბოლოს, აი რეალურად ამ კრიტერიუმებზე დაყრდნობით შეიძლება მიმართებითი დონის შიგნით მოსწავლეს რა მიღწევები აქვს ამის
გაანალიზება. და ნუ ბოლოს ესე ვთქვა პარეღამ, აბსტრაქტული დონე რაღაც გულისხმობს, თუ კი მიმართებით დონეზე მოსწავლეს ამდენი რამ შეუძლია. Ну ეს აბსტრაქტული დონე არის უკვე ძალიან მაღალი გააზრების ხარისხი, ოდესაც მოვლენის დეკონტექსტუალიზება შეიძლება და ან საკუთარ ან სხვა ცხოვრებისეულ ეპიზოდებთან დაკავშირება. აი მაგალითად მიუხენის გარიგებაზე აბსტრაქტული დონის ერთ-ერთი მაგალითი შემიძლია მოგიყვანოთ. აი 2008 წლის ზუსტად მიუხენის გარიგებას ეხება, ხენ შეგწოდეთ. 2008 წელს გახსოვთ, რუსეთ საქართველოს ომი რო იყო, მაშინ მოხდა ასეთი ეპიზოდი, რომ ვინც იყო მაშინ საქართველოს პრეზიდენტი, მარც იმის გახსენება მინდა და 2008 წლის ომის, მაგრამ ნუ მაგალითისთვის კარგია, ხო? ვინც იყო მაშინ საქართველოს პრეზიდენტი, იმ ინტერვიუში თქვა ასეთი რაღაცა, რომ ანუ ის პერიოდი იყო, როდესაც რუსეთი გვიტევდა და ევროპის ქვეყნები აგვიანებდნენ რეაგირებას და თქვა, რომ აი მიუნხენის გარიგება ხდება და მიუნხენის გარიგება ხდება. ანუ რა თქვა ამითი პრეზიდენტმა, რომ ანუ როგორც მაშინო გააგვიანესო ჩეხო პატარა ჩეხოსლოვაკია, როგორც დაუთმესო გერმანიასო, საქართველოსაც ისეთივე რამეს უკეთვირებს საერთაშორისო თანამეგობრობაო. ანუ მოკეთ რა მოხდა ამ დეკონტექსტუალიზება მოხდა, ხო? ანუ ეს მიუნხენის ხელშეკრულება როგორც სიმბოლო იქნა გამოყენებული პატარა ქვეყნის ინტერესების ქვეშ გათვლის დიდი სახელმწიფო პოლიტიკური თამაშებიდან გამომდინარე. კარგი, მოკეთ ახლა ცოტა სიტყვა გამიგზელდა ამას, ეს იყო პასუხი კითხვაზე, როგორ ვაფასებ, ხო? ანუ გამოდის, რომ აი ასე გამოდის ჩემი სახელოსნო, ხო, როგორც მასწავლებლის, რომ ყველა მოსწავლე მუშაობს იმ ორი თემის დაწერაზე, პარალელურად ჩვენ ყველანი ერთად მუშაობთ ცოდნის კონსტრუირებაზე და ეს იმას ნიშნავს, თო და აი რადონ ეს ტაქსონომია, რომელიც რეალურად სულ არ უნდა ვახცენოთ გაკვეთილზე, ხა ეგეთი რამე რო უთხრათ ბავშვო შენ უბი სტრუქტურული, შენ პრესტრუქტურული სულიად მეუღებელია. ეს უნდა გქონდეს ჩვენ თავად გონებაში, იმისთვის რომ უფრო მკაფიო დავხცეროთ და ხედავდეთ რომელ მოსწავლეს რა დახმარება სჭირდება და რა დონეზე რა სიღრმით აქვს გააზრებული შესწავლის საკითხი, რაც მე ვფიქრობ, რომ ძალიან მარჯვე საშუალებაა სამისოთ. და ნუ ყველა ცნებაზე ზუსტად იგივე ტაქსონომია გამოიყენება, რასაც აქ ვხედავთ. და ნუ რეალურად ერთი წინადადებით აღნიშნოთ ისიც, რომ თუ კი ვიყენებთ კომპლექსურ დავალებას, ახლა რაც ნახეთ ის კომპლექსური დავალება მაგალითად, ამის შედეგად სასწავლო პროცესში დაცულია ყველა ის პრინციპი, რაც გვინდა რომ იყოს დაცული, ხო? აი მაგალითისთვის ფოტოში აქ მაქვს ერთ-ერთი რესურსი და აი ამ სამიზნეცნებაზეც მუშაობთ და მუშაობთ ასევე კონსტრუქტივიზმის ყველა პრინციპზე, ხო, რომელიც ფოტოში ხის ის სლაიდი ვერ ვიყო. კარგი, მოკეთ, აი ხუთი პრინციპია, ხო, კონსტრუქტივიზმის, რომელიც როგორ ვასწავლის პასუხს, ხო, აქტიური სწავლა პირველი პრინციპია. ეხა ბავშვი რა თქმა უნდა აქტიურია ამ დროს, არის მიძინებული, არის სწავლის სწავლა, რომ სხვა სწავლეთ კი არა, როგორ სწავლობს, რა სტრატეგიებს იყენებს, ამის მიკროფონები რო გამართოთ, ძალიან გთხოვთ, ვინც არ საუბრობ, ორი რო შემოდის, ხელი შეეშლება. პრინციპია ნაცნობი და უცნობისკენ წასვლა, ხო? ამ შემთხვევაში პრინციპია ცოდნათა ორგანიზება და ურთიერთდაკავშირება. მოკლედ, გადაჭარბების გარეშე შეიძლება ითქვას, თუ კი ამცეთი ტიპის კომპლექსური დავალებებით მიდის სწავლის პროცესი, ეს იმას ნიშნავს, რომ აქ დაცულია კონსტრუქტივიზმის მოსწავლეზე ორიენტირებული ყველა პრინციპიც და სწავლო გეგმის შედეგებიც არის მიკროფონები თუ შეიძლება გათიშოთ, ვინც არ ხმა შემოდის და ხელი გვეშლება. და ეს პრინციპებიც არის რეალიზებული ბოლომდე და ეროვნული სასწავლო გეგმის შედეგებზეც არის მუშაობა საჭირო. პრინციპში აი რომ დავაკონკრეტოთ ეროვნული სასწავლო გეგმის დანერგვის პროცესი რას გულისხმობს. ანუ ის სხვა არაფერია თუ არა ჩვენი როგორც მასწავლებლების მცდელობა, რომ მთელი სასწავლო წელი იყოს მოსწავლის სხვა ერთი კომპლექსური დავალებიდან მეორემდე, მეორედან მემდე და რა ვიცი წელიწადში დაფრილი მაქვს სადღაც 8-9 კომპლექსური დავალება შეიძლება ჭირდებოდეს, 10 შეიძლება მოსწავლეს განმავლობაში. თუმცა ეს საჩქარო არ არის, როგორც იცით, ეხლა შემდეგ წელიწად შეგიძლიათ, ვინც ახალი სკოლის მოდელში ხართ, კიდევ უხოლოდ 2 გააკეთოთ ან 1 ან 3 და ნუ ეს წლების მიხედვით თანდათან უნდა მოხდეს მთელი სასწავლო წლის გაჯერება კომპლექსურებით. მაგრამ ეს პროცესი როგორ მიმდინარეობს, აი ეხლა მინდა გაჩვენოთ თემატური მატრიცა ის მაგალითზე და აი ამითი დავასრულოთ მაშინ ჩვენი აღწერილობა სასწავლო თემის.
აი ნახეთ, აი ხო, მოდი ეს პირველი გვერდია, სადაც არის თემის ფარგლებში მისაღწევი, კვიდრი წარმოდგენები, მაგრამ ამას ჯერ თავი დავანებოთ და აი ეს სატიტულო პირველი ფურცელი ავიღოთ. ანუ ვამბობთ, რომ ეროვნული სასწავლო გეგმა სხვა არაფერია თუ არა სხვა ერთი კომპლექსური დავალებიდან მეორემდე და მეორედან მესამემდე. აი ხა, ჩემი პასუხი კითხვაზე იქნება, როგორ ჩავსვა ის დავალება სასწავლო თემაში და სხვა რა დავალებები დამჭირდება თემატური მატრიცის ფარგლებში, ხო? Ну, ай амаში, ხო, რა ვიცი, ай ასეთი ხერხით გავაკეთებდი მე ამ ყველაფერს პირადად, ანუ შემიძლია იგი ნახეთ, სახელმძღვანელო გამოვიყენო მარტივად ამ საქმისთვის. Ай მაგალითად ერთ-ერთ სახელმძღვანელოს გავხსნი ახლა. ესადაც არა ეს მასწავლებლის ციგნია, ჩვენ მოსწავლის ციგნი მინდა, ხო? ანუ ერთ-ერთ სახელმძღვანელოს გავხსნი, ай ისტორიაში გრიფირებულს და აი ხედავთ ესეც სხვა რაღაცა გავხსენი. ოდიში, აი მოსწავლის ციგნი. აი სარჩევს რო შევხედოთ სახელმძღვანელოსი ის თავად გვეხმარება სასწავლო პროცესის დასტრუქტურირებაში. აი ნახეთ, თემატური მატრიცის ასაგებად აგება როგორ შეიძლება მარტივად ან აგებულის გააზრება, ხო? აი ხედავთ რო აქ თემა არის თემა 2, ხო? რომელიც არის სწორედ ის, რაზეც ახლა ვლაპარაკობთ, პირველი და მეორე მსოფლიო ომის და ცივი ომის პერიოდში საქართველოს. და აქ ხედავთ არის თავები. პირველი მსოფლიო ომი, რევოლუციები, რუსეთში საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა, საბჭოთა კავშირი და ტოტალიტარიზმი, მეორე მსოფლიო ომი. მოკლედ აი ჩამოთვლილი არის თავები, ხო? ანუ რეალურად ყველაზე კარგი ხერხია ისტორიის სწავლების თუ ამ თავებს დაამთხრევთ კომპლექსურ დავალებებს, ხო? ანუ ეს თემა ხო არის, რომელიც შედგება 5-6 თავიდან. ანუ ყველა ეს 5-6 თავი შეიძლება გამოიყენოთ ერთი კომპლექსური დავალების განსახორციელებლად. აი მე მაგალითად ასე გავაკეთე სანიმუშო თემატურ მატრიცაში, რომელიც დღეს თქვენთვის მოვამზადე. იმდენი ფაილი მაქვს, არამერიოს. აი ნახეთ როგორ არის. პირველი კომპლექსური დავალება შეეხება პირველ მსოფლიო ომს. ვაში. აი ნახეთ, აი რო წავ პროგრამას რო გავყვეთ თავიდან ბოლომდე და კომპლექსური დავალების იდეა არის, რომ ვითომ ჟურნალი, ვითომ გაზეთის რედაქტორია მოსწავლე და ხუთი გაზეთის ხუთი ან სამი შეიძლება, რა ვიცი, რეპორტაჟი მოამზადოს პირველი მსოფლიო ომის სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით. ანუ ვითომ იმ პერიოდის სამხედრო ჟურნალისტია მოსწავლე ან რედაქტორი იმ გაზეთის და მოამზადოს რაღაცა ბუკლეტი, ჟურნალები, რომელიც თვითონ 1914-18 წლების მოვლენებს გადმოსცემს. აქ მუშაობდება სამიზნეცნება სივრცე, ხო, სადაც ანტანტა და სამთა კავშირის იდეა უნდა გამოჩნდეს, საზოგადოება, სადაც კოლონიალიზმი და აი ომით გადაღლის სინდრომს, რასაც უძახიან, ხო, ბოლო ფაზაზე ომის გამოჩნდეს ისტორიული მოვლენა. ანუ სამიცნება დამუშავდება მაგალითად ამ ერთი კომპლექსური დავალებით, რომელიც მთლიანად გულისხმობს პირველი მსოფლიო ომის საკითხს. აგერ მეორე, ეხა ეს დავაპატარაოთ ისევ რომ მე ეგეც მატრიცა, კი ბატონო ანდა იყოს ასე. აი მეორე თემა მოდის შემდეგ, რევოლუციები რუსეთში და საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა, ხო? აქ ვავალებთ რომ კომიქსები გააკეთონ, რომელიც აი 1821 წლების წლიდან დაწყებული უმთავრეს ისტორიულ მოვლენებს გადმოსცემს. ანუ ვთქვათ, ვეუბნებით, რომ 4-5 კომპლექსური დავალება, 4-5 კი არა, 10 კომიქსი გააკეთონ, ხო, 10 კომიქსი, რომელთაც ძირითად მომენტებს და აქ საუბარი შეიძლება იყოს, რომელი მოვლენა გამოყონდა, რომელი არ გამოყონ ძირითად მოვლენად. აი ამის შემდეგ მდო ამ შემთხვევაში ისტორიული მოვლენა და პროცესი მუშავდება თავისი ქვეცნებებით, რომელიც საქართველოს დე იურე დე ფაქტო აღიარებას და რევოლუციებს რუსეთში ეხება. არის, ну, აი ეხლა რაც წეგან დავალება გავაკეთეთ ერთად და განვიხილეთ, ეს უკვე მესამე საკითხი გამოდის, რომელიც შეეხება მიუნხენის ხელშეკრულებას და არის, ну, რეალურად გულისხმობს იმას ორ მსოფლიო ომს შორის პერიოდს, ხო? ანუ ეხლა ყურადღების გამახვილებას რაზე გთხოვთ, რომ მე კი სათაურად იქ გამოვიტანე მიუნხენის ხელშეკრულება, მაგრამ მარტო მიუნხენის ხელშეკრულება არ მუშავდებოდა, ხო? იქ მიუნხენ ყველა რამდენი საკითხი შემოდიოდა პარალელურად იქ. ესპანეთის სამოქალაქო ომი იქნება, ფრანკოც იქ იყო, ხო? ანუ ისიც ნაცისტურ გერმანიის შექმნაც შემოდის და მოკეთ აი მთელი პერიოდის შესახებ მსჯელობა
ყველა არის ნაწილი ამ მსჯელობისა, ხო? აი მასწავლებელი ხა მაგაზე ბევრი ყურადღება გამიმახვილებია, მაგრამ მასწავლებელი, როდესაც იმ როლურ თამაშში მონაწილეობს, ის პარალელურად მინი ლექციებით შემოდის ხოლმე იქ, როდესაც იტყვის, რომ გერმანიაში როგორი რეჟიმია, ესპანეთში რა სამოქალაქო ომი მოხდა, საბჭოთა კავშირის ინტერესი რა არის და ანუ ის 5-6 გაკვეთილი, რომელიც ხა ძალიან მოკლედ აგიხსენეთ, მე რეალურად არის მთელი ეპოქის სულისკვეთების აღწერილობა და ბავშვები რესურსებში, სახელმძღვანელოშიც და დამატებით რესურსებშიც ყველაფერს ეცნობიან. Ну, ამის შემდეგ მოდის მეოთხე კომპლექსური დავალება, რომელიც შეეხება მეორე მსოფლიო ომს და ვთხოვთ, რომ ბავშვებს რომელიმე ერთი ბრძოლის სტრატეგიული ანალიზი გააკეთონ, ხო? ანუ ზოგი აიღებს კურსკის ბრძოლას, ზოგი მოსკოვის ბრძოლას, ზოგი ოპერაცია ოვერლორდს, მოკლედ საბედნიეროდ კი არა სამწუხაროდ ბევრი იყო ასეთი ბატალიები მეორე მსოფლიო ომის პარალელში და ნუ ეგ ბლიცკრიგის ტაქტიკას თუ მოკლედ რაც არის გასარჩევი, ყველაფერს გაარჩევენ ამის წყალობით ან ერთმანეთს მოუსმენენ კარგად. გვაქვს მეხუთე საკითხი, ეს უკვე სიუმსა და საბჭოთა კავშირის დაშლას შეეხება და კომპლექსურ დავალებად შერჩეულია დისპუტი ჩრდილოეთ და სამხრეთ კორეის მართველებს შორის, რათა სოციალისტური და კაპიტალისტური ბანაკის უპირატესობები გამომჟღავნდეს. თუმცა აქ მარტო კორეის ომი კი არ მუშავდება, არამედ რა ვიცი, შეიძლება ვიღაცამ ვიეტნამის ომი გამოიტანოს აქ საკითხად ვიღაცამ, ანუ ერთმანეთისგან განსასხვავებელია ძირითადი საკითხი და ქვესაკითხები, ხო, რაც ფონურ წოდნად გაზდებს სწავლას. ანუ შეიძლება ახლა ერთ-ერთმა თქვენგანმა კურიკულუმი გააკეთოს, სადაც ვიეტნამის ომი ძირითადი საკითხი იქნება და კარიბის კრიზისი ფონური ცოდნა და მეორე მასწავლებელმა პირიქით კარიბის კრიზისი გამოწიოს წინ და კომპლექსური დავალება იმას დააფუძნოს და ვიეტნამის ომი და ავღანეთის ომი ფონური ცოდნა იყოს. ანუ ამ შემთხვევაში ამ იდეის კომპლექსურ დავალებებზე მუშაობის იდეის არსის არის, რომ უთიერ დაკავშირებულად ხდება საკითხთა მთელ კლასტერზე მუშაობა, ხო? ანუ თქვენ ხედავთ, აი აქ რაღაც ბოლოსაც გაჩვენებთ, ანუ ბოლო ის არის საბჭოთა კავშირის დაშლა, სადაც დისიდენტის სახელით რაღაც პროკლამაციის მომზადება ევალება მოსწავლეს და მაგარი. ანუ ეხლა ნახეთ რა გამოვიდა ჯამში, აი მოდი თქვენი ნებართვით ამას ერთ ისე დავაბრუნებ, რომ ერთ ხედველობით არეში აღმოჩნდეს კლავას და აი ამით შევაჯამოთ. ნახეთ, აი რა გამოდის ჯამში, აი მე როგორც მასწავლებელი თემატური მატრიცის დაგეგმვისას რას ვაკეთებ, ხო? ანუ მე როგორც პედაგოგმა, რა გავაკეთე თემატური მატრიცის დაგეგმვის დროს? ესე იგი, უზარმაზარი პერიოდი ისტორიის 1914 წლიდან 1991 წლამდე საკითხთა კლასტერებად დავყავი, ხო? ანუ ერთი საკითხების ჯგუფი შევქმენი პირველი მსოფლიო ომისთვის, საკითხთა მეორე ჯგუფი შევქმენი საკითხთა მეორე ჯგუფის შევქმენი რევოლუციებისთვის, მესამე ჯგუფი ომებს შორის პერიოდისთვის, მეოთხე მეორე მსოფლიო ომისთვის, მეორე ცივი ომისთვის და ბოლოს საბჭოთა კავშირის დაშლისთვის, ხო? და თითოეულ ამ საკითხში გამოვყავი უფრო ძირითადი საკითხი, რომელსაც ვოპერირებდი, ხო? როგორც ეს გაკეთდა აქ მიუნხენის ხელშეკრულებასთან და ქვემოთ კორეის ომთან დაკავშირებით. და რეალურად კომპლექსური დავალებები დაეფუძნა ამას. და ეხლა გამოვიდა ჯამში, რომ ამ თემის ფარგლებში გავაკეთე 6 კომპლექსური დავალება, ხო, სულ ჩემს მოსწავლეებთან ერთად, რამაც საინტერესოც გახადა ეს პროცესი და ეს სამის ნეცნებებიც დამუშავდა. და ნახეთ ეხლა თემატურ მატრიცაში სად ჩაჯდა ეს. პირველ სვეჩში წერია სამის ნეცნებები. და აი ჩვენი ეს დავალება მიუნხენის ხელშეკრულებასთან დაკავშირებით მოცემული არის მესამე სვეჩი, ხო, სადაც წერია როგორც შუალედური მიზანი, რომელიც გრძელვადიანი მიზნის ისტორიული მოვლენის და პროცესის გააზრებას ემსახურება, რომელსაც აქვს საკუთარი მნიშვნელოვანი კვიდრი წარმოდგენები. აი და ნახეთ, და მეორე სვეტი პირველ ეტაპზე ცარიელი რჩება და აქ მასწავლებლისთვის რეფლექსია იწერება მას შემდეგ, რაც ამ თემაზე მუშაობა დასრულდა და აქ ან ჩაიწერება ის, რაც კარგად გამოვიდა და გვინდა რომ შემდეგი წლისთვის გვახსოვდეს და ან ჩაიწერება ის, რაც არ გამოვიდა და რაც შეიძლება დაექვემდებაროს. ანუ ყველა ცნებაზე ესეთი
არის გაშლილი, თუმცა აქ კრიტერიუმების დონეზე არ არის უბრალოდ დავალების სათაურებია დიდობით მხოლოდ ჩაწერილი. რა ვიცი, აი მოკლედ რო შევაჯამოთ ახლა რაც ვილაპარაკეთ, ეს არის პასუხი შეკითხვაზე, როგორ გეკმავთ თემატურ მატრიცას, ხო? და აი რო დავბრუნდეთ აქ პრეზენტაციის ფორმატში, აი უბრალოდ რაც ვილაპარაკეთ, ამას ხაზს გაუსმევ რამდენიმე იმითი არსებითი მომენტის გათვალისწინებით. ანუ კომპლექსური დავალებები, ჩანაცვლება და არა დამატება. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? ესე იგი, კომპლექს რა დავინახეთ ჩვენ აქ, რაც განვიხილეთ, რომ კომპლექსური დავალებებით იგეგმება თავიდან ბოლომდე სასწავლო პროცესი, ხო? ანუ იმ თემის ფარგლებში არის ყო მონაკვეთი, მეოცე საუკუნის ისტორიას რაც შეეხებოდა, სადაც კომპლექსური დავალება არის, ხო? ანუ სულ კომპლექსურ დავალებების წიაღში მიდიოდა მუშაობა. ნუ არსებობს ძირითადი საკითხი და არსებობს სხვა საკითხები, ხო? ეს ზოგჯერ ამ მითხას სამერში, რა დრო ხო არ გამოვტოვებ რაღაც საკითხებს, არა, ის ფონურ ცოდნად იმ ნარატივს მოყვება, რა თქმა უნდა, უბრალოდ აქ არჩევანია გასაკეთებელი კომპლექსური დავალებისთვის, რომელიმე ერთი საკითხის გაღრმავებულად შესასწავლად და წარმოგადგენად, ხო? ნახეთ რა, რომ რამდენიმე გაკვეთილი ეთმობა აუცილებლად კომპლექსურ დავალებაზე მუშაობას. ნახეთ ისიც, ეს არის თავისებურებები, რაც აი ჩვენ უსკოლა დავამთავრეთ იმ პერიოდის სკოლისგან განსხვავებულებას წარმოადგენს ამ ტიპის პროცესებისას. გვაქვს პასუხი ასევე, რომ მოსწავლემ თავიდანვე იცის, ხო, რა საკითხს სწავლობს და ისიც ისის, რომ აუცილებლად მას მოკითხავენ ყველას და კომპლექსურ დავალებას უკლებლივ ყველა მოსწავლე წარადგენს, ესეც გვაქვს. და ესე იგი, რა გამოდის, რომ სასწავლო პროცესი, რომელიც კომპლექსურ დავალებას ეფუძნება, მოსწავლის პერსპექტივიდან სხვა არაფერია, თუ არა პასუხისძიება კითხვაზე, როგორ შევასრულო კომპლექსური დავალება და ნუ მასწავლებლის მხრიდან ეს არის პასუხისძიება კითხვაზე, რის და როგორ დავეხმარო მოსწავლეებს კომპლექსური დავალების შესრულებაში. აი ეს განზოგადებები, რაც ვთქვი, სადისკუსიო და მსჯელობისთვის გამოგვადგება და ნუ ერთ რამეს ვიტყვი კიდევ, რომ აი კითხვაც დაისვა, ხო, სირთულეებთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, მასწავლებელს არავინ ავალდებულებს, რომ თვითონ შექმნას ყველა საკითხზე კომპლექსური დავალება, საამისოდ ბევრი ნიმუშები გროვდება და თანდათანობით ხდება სისტემის ამაზე გადასვლა. მაგრამ თუ მაინც მოინდომებს მასწავლებელი ამას, მოინდომებთ თქვენ ამ შემთხვევაში, ძალიან რთული თამაში არაფერი არ არის. რა ინახეთ, აი სულ არის ეს ხუთი ფაქტორი, რომელიც უნდა იქნას გათვალისწინებული კომპლექსური დავალების შექმნაში. ანუ უნდა იყოს კონკრეტული და არა ზოგადი საკითხი, ხო? როგორც დავუშვათ ერთ-ერთ საკითხად, აღვირჩიეთ მიუნხენის ხელშეკრულება. უნდა ჩანდეს კონკრეტული ხელშესახები პროდუქტი, ანუ როგორც იყო დავუშვათ იქ ორი სტატია, რომელიც ერთი ლიბერალური და მეორე ტოტალიტარული გადასახედიდან აფასებს მოვლენებს. და ეს ისეთი დავალება უნდა იყოს, რომ მოსწავლისთვის მაპროვოცირებული უნდა იყოს ტრანსფერი. ახლა მაგალითად, წაიკითხე პირველ მსოფლიო ომზე და პრეზენტაცია გააკეთე, ეს მიუხედავად იმისა, რომ კომპლექსურად ხდება უნარების გამოყენება და ცოდნის, მანდ კომპლექსურ დავალებას ეს ვერ ჩაითვლება მაინც, ხო? დავალების მისადაგება საჭირო არის ერთ კონკრეტულ ან რამდენიმე ცნებაზე, ქვეცნებების საშუალებით. და ნუ კრიტერიუმები არის, რომელიც უფრო აზუსტებს საკითხის არს და მას და ის დიალოგშია კვიდრ წარმოდგენებთან ჯამურად. ანუ მოკეთ, აი თუ ეს ხუთი ნიუანსი არის გათვალისწინებული, რაც რა ვიცი, ახლა ჩვენ რო ვორკშოპი გქონდეს აქ, ხმად ვარ დარწმუნებული, რომ თითოეული თქვენგანი 15-20 წუთში შექმნი და ძალიან კარგ ნიმუშებს კომპლექსური დავალებისა, აი მრგვალი მაგიდის გარშემო რომ მუშაობდეთ, მაგრამ ნუ ხაზი გაუსვათ იმასაც, რომ ეს არ არის ავალდებულება მასწავლებლის ეს გააკეთოს და პრინციპში არც თემატური მატრიცის აგება არის ასე პირდაპირ ვალდებულება ორიგინალური ფორმით, ხო? ისევე როგორც ამ ცოდნის განსაზღვრა. Ну, там პრეზენტაციებს, რასაც გაჩვენებდით ახლა, თემატური მატრიცის დაბრუნება მინდოდა, მაგრამ რასაც გაჩვენებთ ამ პრეზენტაციას, ეს არის ცდელობა იმისა, რომ აი მთელი სიგრძე სიგანითა და მთელი თავისებურებებით გაჩვენოთ რა, აი მარკბლოკი როგორც სიტყვა და რა
სახელოსნოს ან ისტორიკოსის სახელოსნო ხო დაწერა მაგშენიერი ციგნი, აი ისტორიის მასწავლებლის სახელოსნო რა არის და რა კატეგორიებით ოპერირებას გულისხმობს, ხო აი აქ ვიწერია ყველაფერი სამიზნეცნება, ქვეცნებები, საკითხები, თემები, კვიტრი წარმოდგენები, შეფასების კრიტერიუმები, ეს არის აი ცოდნა რითაც აღიწერება მოსწავლის და კომპლექსური დავალება კი არის რაც კეთებით სწავლების რეჟიმში პასუხზე კითხვაზე როგორ მიიღოს ბავშვმა ეს ცოდნა ამის გათავისებაში გვეხმარება. რა ვიცი, როგორც გითხარით ამ სამ კითხვას არ გავცელილი ვართ რეალურად, აი რას ვასწავლი, რატომ ვასწავლი და როგორ ვასწავლი. ამის დეტალურ ახსნას სიცახავდა მისნაც ჩემი პრეზენტაცია. თუ ამ კუთხით უფრო საფიქრალი აღგეცლათ და რაღაც გაიგეთ, ჩავთვალოთ რომ ეს მიზანს მიუღწევია პრეზენტაციას. თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ყველაზე მთავარი ნაწილი ჩვენი დღევანდელი შეხვედრის გვაქვს წინ, იმიტომ რომ ახლა თქვენი შეკითხვების დროა, რომელშიც თქვენი კითხვები იქნება მთელ სამ პროცესებთან დაკავშირებით. შეკითხვები თუ გაქვთ ოღონდ? ეკვაშვილი ელენე აქვს ხელი აწეული, დიდი ხანია გველოდვა, ჭკუასელი ელენე. გისმენთ ქალბატონო ელენე? მიკროფონი ვიღაცას აქვს ჩართული და ძალიან ხელს უშლის ეს მგონი ეს მუშაობას. კარგი, გისმენთ ქალბატონო ელენე თქვენი ჯერია. თამარ ბუზალაძეს უსმენთ? ქალბატონო თამარ. ელენე, ქალბატონო ელენე, თქვენ მიკროფონი გაქვთ გამორთული და ალბათ ისე საუბრობთ. მოგესალმებით, დიახ, მიკროფონი ყოფილა გამორთული. ძალიან საინტერესო იყო თქვენი პრეზენტაცია და სულვესწრები თქვენს ტრენინგებს და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ასეთი ნოყიერი შეხვედრებისთვის, ძალიან დამეხმარა ბევრ რაღაცაში. მადლობთ ამისთვის, მგონდა აი ეს სიტყვა მინდოდა მეთქვა ყოველთვის. მადლობა, დიდი მადლობა, ჩვენც ძალიან მეხმარება თქვენთან თანამშრომლობა. თუმცა, რა ვიცით, არ მოგერიდოთ კრიტიკული შეკითხვებიც თუ გაქვთ, ან ბუნდოვანი თუ იყო რამე, არც ამის. აი მერვე კლასში დაკავშირებით წელს, აი თქვენთან რომ აი როდესაც ამბობთ რომ თქვი თქვენ რომ აი მაგალითად აი პროგრამულად არ უნდა აი ვერ დავამთავრეთ, ასე რომ ვთქვა, გადარბენით დავამთავრეთ მერვე კლასი, მაგრამ მე აი თქვენ რომ თქვენი ტრენინგების სფერო გიხდი როგორ უნდა გავაკეთო ეს რომ აი თუმეტად აქცენტი დავაკეთო მაგალითად და აი კომპლექსური თვითვიდეთ დანიშნულებამდე. აი ამაში დამეხმარა თქვენი ტრენინგები. მადლობთ, მიხარია. ფასობა. შეიტანა ისაკი. ერთ-ერთი კოლეგა სონს ასეთ შეკითხვას, რომ განსაზღვრული შეფასება საერთოდ იყენებო, იყენებს და როდი ის და ამას საუბრობ. განსაზღვრული, ხო, მართალია, ამ თემაზე არაფერი მითქვამს მე. განსაზღვრული შეფასებისთვის არის ეროვნულ სასწავლო გეგმაში სამი ალტერნატიული გზა, ხო, უფრო სწორედ ამწუთას ორია და ნუ ერთი დაემატება ძალიან მალე ცვლილებების შედეგად. ანუ პირველი გზა ეს არის ტრადიციული, ხო, როდესაც საშინაო შემაჯამებელი და საკლასო ნიშნები იწერება. აქ უბრალოდ კითხვა, ნუ საკლასო და საშინაო ნიშანი, მიმდინარე ნიშანი შეიძლება დაიწეროს ნებისმიერ რამეში, ხო? და აქტიუმის ფაზაში კითხების ზე პასუხისას, მაგრამ ნუ ნებისმიერ კომპლექსურ დავალებას შეიძლება შემაჯამებელი დავალება ეწოდოს, ხო? აი მაგალითად ჩვენ ხო ვნახეთ, რომ თემატურ მატრიცაში, რომელიც მე წარმოგიდგინეთ, 6 კომპლექსური დავალება იყო. შეგიძლია ნებისმიერ ერთს, ანუ ორს უწოდოთ შემაჯამებელი დავალება და ნიშანი დაწეროთ ამაში, როგორც შემაჯამებელ დავალებაში. ნუ მეორე შეფასების მოდელი გულისხმობს მხოლოდ შემაჯამებელ დავალებებში, ხო? ნიშნების დაწერას და ასე შეიძლება
შეიძლება აირჩეს, რა ვიცი, ამდენი თემაც არის, იმდენი შემაჯამებელი უგეუბნება ეს მოდელი. სამი თემა თუ ისწავლება მაგალითად მეცხრე კლასის ისტორიაში, სამი, ანუ რომელი ყველა თემიდან შეიძლება თითო-თითო კომპლექსური დავალება ამოირჩეს და ის იქნას გამოყენებული როგორც შემაჯამებელი სტატუსის. და აი მეოთხე ის მეოთხე მესამე მოდელი უფრო სწორად, რომელზეც აი ერთ-ერთ პირველ შეფოთრაზე ვისაუბრეთ, გულისხმობთ რას, რომ ანუ ნიშანი იწერება შემაჯამებელ დავალებაში კი არა, აი თემის მთლიანი ანალიზი როდესაც ხდება, ხო? ანუ მაგალითად მე როგორ ჩვენეთ ხა ამ თემის პარგლებში მთელი მოღვაწეობა მოსწავლის, ის ფასდება ერთი ქულით როგორ ან ხუთიანით, ან ექვსიანით, ან შვიდიანით, ან რვიანით, ან ცხრიანით და თუ სამი თემა სამ კომპლექსურ დავალებას სამ შემაჯამებელ გამსაზღვრელ ნიშნებს, შემაჯამებელ გამსაზღვრელ შეფასებას ვაკეთებთ და წლის ბოლოს მოსწავლეს აქვს უფლება რომ თუ შვიდიანი მიიღო გამოასწოროს იგივე დავალებების ხელახლა გადაბარებით ან ხელახლა შესრულებით. ანუ ეს არის განსაზღვრული შეფასების ესე ვთქვა ფორმატი, რომელიც განსაზღვრულია აქ. კიდე გვაქვს კოლეგებო შეკითხვები? რაღაცა დღეს მოწყენილები მეჩვენებით. ну მოგერიდებათ კითხვების დასმაი, თუნდაც თქვენი პრაქტიკიდან შეგიძლიათ განზოგადებები გააკეთოთ. აი რა ვიცი, მე შევეცდები სადისკუსიო საკითხი შემოვიტანო, მაპროვოცირებელ ერთ რაღაცას ვიტყვი მაშინ. ნახეთ, კომპლექსური დავალება ჩემთვის როგორც მასწავლებლისთვის არ არის ვალდებულება რა გაგებით, რომ ანუ ვიღაცის ხათრით არ ვაკეთებ, თუნდაც ეს ვიღაცა იყოს მოსწავლე, ხო? ან თუნდაც ეს, ნახეთ, რას გულისხმობ გეტყვით ახლა. რეალურად კომპლექსური დავალება უპირველეს ყოვლისა არის მასწავლებლისთვის უფრო გაადვილება სწავლასწავლების პროცესის დაგეგმვისა და წარმართვის, ნახეთ. აი, როცა ამ თემაზე ვლაპარაკობდით ახლა, რომელიც განვიხილეთ თქვენთან ერთად. ამ თემაში ხო იყო 6 კომპლექსური დავალება. აი, ძალიან კომფორტული რეჟიმი არ არის, რომ აი ეს 6 კომპლექსური დავალება თავიდან კონდეს განსაზღვრული და მიცემული ბავშვებისთვის, რომ ამ თემის პარგლებში ამ დავალებების შესრულება გევალებათ, ხო? მოსწავლეებს ვეუბნებით ასეთ რაღაცას და მე ჩვენთვისაც ადვილია, ხა მაგალითად მე როცა კერძო სკოლაში ვასწავლიდი, იქ სულა 15 ბავშვი იყო ხოლმე კლასში, მაგრამ ხშირად ხდებოდა შემთხვევები, რომ სარკეული ბავშვები მეკარგებოდნენ სასწავლო პროცესში, იმიტომ რომ რა ვიცი, აი გავიდოდა თვე და არ ვიცი რა საკეთებს, არ გამოძახებულა, არ თქმულა არაფერი და კომპლექსური ესეთი რაღაცა არ მოხდება, თუმცა კომპლექსური დავალებები გვექნება. ანუ ეს იქნება დიალოგის პლატფორმა ჩვენსა და ჩვენს მოსწავლეებს შორის. ანუ გვეცოდინება, რომ ეს დავალებები გასაკეთებელია და რეალურად მშობელთან კომუნიკაციისთვის, ბავშვთან კომუნიკაციისთვის, დირექციასთან კომუნიკაციისთვის ეს არის ძალიან მდგრადი საინტერესო ფორმატი, რაც რეალურად უფრო გასაგებს საინტერესოს და ჩვენთვის უპირველეს ყოვლისა კომფორტულს ხდის სასწავლო პროცესს. არ ვიცი რამდენად დამეთანხმებით ამაში ან არ დამეთანხმებით. კი ბატონო. მგონი ხალბატონ ეთერს აქვს ხო შეკითხვა? დიახ, მოგესალმებით. მე დამებადა ასეთი შეკითხვა, თქვენ წარმოადგენთ კომპლექსური დავალება, სადაც სწავლებს სტატიის დაწერას ავალებდით. დიახ. რამდენად ითვალისწინებს კომპლექსური დავალება მოსწავლეთა შესაძლებლობებს? იქ იყო არა მარტო სტატია, იყო რეპორტაჟი, იყო კომიქსები, აქ ხომ არა გვაქვს გაცდენა? მაგალითად მე რომ დამავალოს მასწავლებელმა დამიხატეო, ვერ დავხატავ, იმიტომ რომ ამის უნარი არ გამაჩნია. დავალად დამრჩება ალბათ ის დავალება. გასაგებია, რასაც მეკითხებით. უბრალოდ ახლა აქ მე რაც წარმოგიდგინეთ, ეს არის პირველადი ვერსია. ანუ ჩემი გეგმა, როგორც მასწავლებლის, რითაც მივდივარ მოსწავლეებთან, მაგრამ თუ აღმოვაჩენ, რომ მასწავლებლები ვერ ხატავენ, თუმცა იქ რაც ეხატა, უბრალოდ დიდი ნახატი არ ჭირდება, იმას კომიქსებად შეიძლება დახატო, მაგრამ იქ შეიძლება მე ჩანაცვლება მოხდეს იმ დავალების, ხო? ანუ ვიღაცამ შეიძლება დახატი არ დახატოს, რაღაცა დაწეროს ვიღაცამ ვიდეო რგოლის შექმნას, ანუ მოკლედ ეს არის ბავშვებთან კომუნიკაციის საშუალება. როდესაც კომპლექსურ დავალებას მივიტანთ მოსწავლეებთან, იქ მათთან შევდივართ დიალოგში, მე რამაც შეიძლება გამოიწვიოს ამ დავალების პირობის შეცვლა ან გაურება და გასამება, ხო? ვიღაცა ბავშვმა სხვა ფორმით აირჩიოს ეკეთება, ვიღაცამ სხვა ფორმით. ასე რომ თუ კი ესეთი მომენტი გამოიკვეთება,
ფლექსიურია კომპლექსური დავალების პირობა და შეიძლება სხვანაირადაც გადაკეთდეს. აი მაგალითად რო გქონდა რო ორი სტატიის დაწერა, ხო? იქ შეიძლება ვიღაცამ ორი სტატია არ დაწეროს და რაღაცა როლური თამაშის სამსაზესეთ რეპორტაჟი მოამზადოს, ვითომ იმას გადმოსცემს, ხო? იქ ვიღაცამ შეიძლება აუდიო ჩანაწერი გააკეთოს ტელეფონზე, ჩატ ტელეფონზე, რომლითაც აი როგორც ჟურნალისტის როლის მორგებული ადამიანი ზეპირად გადმოსცემს ზეპირი ისტორიის სამსაზესეთ ამ ყველაფერს. მაგრამ ბავშვებთან მოლაპარაკება ამ კუთხით შეიძლება, ეს დოგმა არ არის, რომ რო წერია კომიქსი, აუცილებლად იყოს კომიქსი. რეალურად დანერგვის პროცესი სწორედ მაგიტომ არის, რომ აი ბავშვებისთვის საინტერესო რა აღმოჩნდება, მე ეს უნდა მოვინიშნოთ ჩვენთვის თვით რეფლექსიაში. მადლობთ. ისმენთ აბა, ვისაც გაქვთ შემდეგ შეკითხვა, ხალბატონ მაილემ დაიწია ხელი. მოკლედ ან იმდენად გასაგები ადამიანისაღებია ეს ყველაფერი რომ შეკითხვა არ არის, ან სრულიად მიუღებელია ხო? რაცერი მიხო ჩატში, მადლობებს გიხდიან, უღრმესი მადლობა ბატონ ნიკოს საინტერესო საუბრისთვის, მადლობა ბატონ ნიკოლოს გასაგებია ყველაფერი, მადლობა ბატონ ნიკოლოს ამ შეხვედრისათვის და ასე შემდეგ. აქ მადლობებს კიხტიან ჩატში, მაგრამ შეკითხვებსაც უფრო აქტიურად ველოდებოდი კითხვებს. მართლა მაშინ კითხვებს მე დავსვამ, რა ხან ჩემს მიმართ არ არის შეკითხები, მე დავსვამ შეკითხვებს. მაგრამ აქ ყავს სურველი. ხალბატონ მაკას აქვს შეკითხვა. აა ვერ. გისმენთ ხალბატონო. გამარჯობათ. ჯანმრთელობას გისურვებთ ყველას პირველში. ბატონო, თქვენ გქონდათ პირობაში პროდუქტად ორი. გამოდის რომ ორ დავალებას ვაძლევთ, ხო? ორი სტატიის დაწერას და ეს რამდენად მისაღებენ თქო ჩვენ ტრენინგებზე ყოველთვის ასე გასწავლეს, ასე ვთქვათ, რომ პროდუქტი უნდა იყოს ერთი, თუმცა შეიძლება აი მივცეთ მაგალითად ზოგმა ფუნქციაზე დახატოს, ვისაც აქვს საშუალება ელექტრონული გააკეთოს, მაგრამ ამ შემთხვევაში თქვენ გაქვთ ორი სტატია. Ну, из ორი სტატია ჯამში ერთი გამოდის, იმიტომ რომ ერთსა და იმავე მოვლენას აქ ორი სხვადასხვა რაკურსით რო იყოს შეფასება გაკეთებული, ეს არის არსებითი და ანუ ერთი და იგივე ამბავზე ორი სხვადასხვა რაკურსით შეკითხვა. ამდენად, ეგო სიტყვა ორი მოგვატყუებს, ჯამში მაინც ერთი პროდუქტია ეს. აი ეს შეიძლება. კი ბატონო, და ამ შემთხვევაში ვაძლევთ მოსწავლეებს სწორ ინსტრუქციას, რომ ეს არ არის ორი დავალება. არა, ეს ერთი დავალება, ერთი და იგივე მოვლენა შეფასდეს ორი სხვადასხვა თვალსაზრისით. მადლობა. აი, ჩემი შეკითხვა მაშინ ყველასზე ხება, რა ვიცი, საინტერესოა. აი, რაც გაჩვენეთ ეს დავალება მიუნხენის ხელშეკრულებასთან დაკავშირებით, ანუ მიუნხენის ხელშეკრულება ძირითადი საკითხი იყო, თუმცა გულისხმობდა ის პირველ და მეორე მსოფლიო ომებს შორის პერიოდს, ხო, თავისი ბევრი ნიუანსით. აი, როგორ ფიქრობთ, ესეთი და ეს დავალება გამოგადგებოდათ აი მე-9 კლასში მაგალითად მომდევნო წელს მუშაობისთვის, ანუ აი კი, ძალიან საინტერესოა. მე მყავს მე-9 კლასი მომდევნო წელს და გამოვიყენებ სიამოვნებით. თუმცა რო იქ არჩეული გვაქვს სხვა დავალებები მე-9 კლასში, მაგრამ შეიძლება შეცვლა. მან თელი იდეა ის არის, რომ ყველას რაც უნდა ის უნდა გააკეთოს და თვითონ შეარჩიოს ეს დავალებების ფორმები. ანუ იდეაში ეროვნული სასწავლო გეგმის დანერგვის პროცესი როცა განვითარდება და სხვა ფაზაში გადავა, წესით აი ყველა სამუშაო შეხვედრა უნდა იყოს გაზიარება იმისა, რომ მე ეს გავაკეთე, მე ის გავაკეთე, მე ის გავაკეთე და ანუ მრავალფეროვანი არჩევანის განხილვა შესაძლებლობა უნდა ქონდეს სხვადასხვა სკოლებში. კი ბატონო. ბატონო ნიკო, სანამ ვინმე რომელიმე ისტორიკოსი რაიმე კითხვას მოიფიქრებდეს, მე მაქვს ასე კითხვა. მე მაქვს, იმიტომ რომ სხვებს საინტერესებს ბევრს და გადავწყვიტე აქ გამეჟღერებინა. სხვები კითხულობენ ყოველ შემთხვევისათვის. ეხლა წელს ჩართული სკოლები ვინც იყვნენ და ვინც უკვე კურიკულუმები შეადგინა და მოხდა მათი გაგზავნა კოორდინატორებთან, მე კი არა და ბევრ საინტერესოა, რომ ამათი მონიტორინგი უნდა განხორციელდეს როგორც ვიცი და ეს ვის მიერ მოხდება და რა ფორმით იქნება.
ხო, ეს კარგი კითხვა. რეალურად მე შემიძლია გითხრათ, ანუ აი ხა როგორი გადაწყვეტილებაც არის მაგ კუთხით, თუმცა ნიუანსები შეიძლება მიემატოს ან მოაკლდეს, მაგრამ რეალურად მოდელი ეს არის. ну ай да ушват თქვენ ბრძანდებით коучи ისტორიის კონკრეტულ რაიონში ისეთი და ხუთი სკოლა არის თქვენს არეალში და ვისთანაც თქვენ თანამშრომლობთ ეხლა მასწავლებლებმა სასკოლო სასწავლო გეგმაში ხომ ჩაწერეს კომპლექსური დავალებები ზოგმა დაწერა რომ ორ კომპლექსურს განხორციელებს ზოგი სამს და თქვენ როგორც коучи ხედავთ ამ გეგმებს საერთ სკოლაში დაუშვათ ай დაუშვათ მე ვარ მასწავლებელი და მიწერია რომ ნოემბრის შუარი ხებში ვაპირებ მიუნჰენის გარიგებაზე კომპლექსური დავალების განხორციელებას, ხო? ანუ ამ შემთხვევაში ონლაინ შეხვედრები აღარ მოიაზრება ამ ექვსა სკოლასთან, რო ორ შაბათს, ოთხ შაბათს და პარასკევს კოუჩინგის პროცესი განწილდება ასე, რომ ანუ თქვენ როგორც კოუჩი მიკავშირდებით მე და მიგზავნით ისა, მიგზავნით თქვენს კომენტარებს ჩემს დავალებასთან დაკავშირებით, მატრიცასთან დაკავშირებით, მოკლედ. მე რო ხვდებით ინდივიდუალურად ერთმანეთს შეიძლება და ჩემი კათედრის წევრების დაესწრონ ამას და გავდივართ აი ამ 5-6 გაკვეთილის განმავლობაში რა შეიძლება გავაკეთოთ ასე და მოდიხართ მე მესწრებით კიდეც გაკვეთილზე და სადაც არ მესწრებით მე ხუთ ტელეფონზე წავუპრობთ მე რა გამოვიდა და რა არა ამას პრეტესტი უძღვის წინ მოსწავლეების მე პოსტტესტიც რა გამოვიდა და როგორ გამოვიდა და უძღვის ასევე მსჯელობა ტიპურ შეცდომებზე რაც სხვა მასწავლებლებს წელს დაუშვიათ, ხო? ანუ ამ შემთხვევაში ძალიან საინტერესო პროცესია ეს თვითონ, ანუ коучи, როგორც, ну, მონიტორინგს არ ვიტყოდი, ხა, მონიტორინგამდე ეს არის ხარდაჭერის სისტემა, ხო? იმიტომ რომ რეალურად, მაგრამ მონიტორინგიც გამოდის ავტომატურად, ხო? იმიტომ რომ როცა ასეთ დონეზე ხდება თანამშრომლობა, ეს იმასაც გულისხმობს, რომ ეს პროცესები მართლა ხორციელდება და მიმდინარეობს. ანუ აი ასე არის, იმ ექვსა სკოლაში პროცესები გააზრებული და ვინც სექტემბრიდან ჩაერთვება იმ სკოლებმა ეს გზა უნდა გაიაროს. ექვსას სკოლამ რაც გაიარა, ანუ ერთი კომპლექსური დავალების განხორციელების, განვითარების და მუშაობა მომდევნო წლის კურიკულუმის განსასაზღვრად. აი ესეთია, ასე ვთქვათ, გეგმები. და მე ვიცი, რომ რამდენიმე სკოლას არის ეს პრობლემა, არა. მოდი ესე ვიტყოდი, ვინც ახლა ვერ არ გააკეთა კურიკულუმი ან დააწარადგინა დაუშვათ სკოლა, მამათ ამ პედაგოგებს არიან რამდენიმე პედაგოგი, რომლებიც მათ ვერ შეძლეს ვერ წარადგინეს. ამ შემთხვევაში რა ხდება, რა ბერკეტები მოქმედებს და ექვსა სკოლაში გულისხმობთ? დიახ, სკოლაში არის. ხო, ну კათედრა წარადგენს რეალურად ჰამბერგერებს, ანუ როგორც, ну კათედრებს, ხა არ ვიცი ასე დეტალურად ყველა სკოლა, მაგრამ უმეტესობა აბსოლუტურ კათედრებს აქვს თავიანთი გეგმები დასახული ამ კუთხით და ეს გეგმები რეალურად რისი ნაწილია, ხო? ანუ ჩვენ ვამბობთ, რომ რეფორმირებული სკოლა არის ესეთი, რომ სექტემბრიდან ივნისამდე ყველა კლასში უნდა იყოს კომპლექსური დავალებები. ეხლა რომ ნახეთ ეს 6 კომპლექსური დავალება თემატურ მატრიცა ში, ანუ ექვს საფეხურად იყოფა სწავლასწავლება და ესე უნდა იყოს, მაგრამ ეს გარდამავალი გეგმები რას აკონტროლებს, რომ ეს ძალიან ძნელია ასე დაალაგო სექტემბრიდან იმამდე, ივნისამდე და ამიტომ არჩევანს აკეთებენ მასწავლებლები, ხომ ამბობენ, რომ ორს გავაკეთებ ან სამს გავაკეთებ ან ოთხს გავაკეთებ და რეალურად ასე გადადიან და ნუ ხა თუ რომელიმე მასწავლებელმა რაღაცის გამო ვერ შეძლო, ანუ თავარია რომ კათედრულ მუშაობას არ მოწდეს ამ შემთხვევაში და ანუ აქ ასე ხისტად და ძალგომრეობით არ ხდება არაფერი, ანუ თუ არის გარანტია იმის, ანუ ან თავი არის, რომ არ იყოს პროცესების ობსტრუქცია და არ იყოს, ასე ვთქვათ, აი მიზანი იყოს ნათელი და მკაფიო და თუ ამ მიზნის ფარგლებში მასწავლებლები მუშაობენ, ანუ ეს რეალურად ყველა მხარდაჭერა და ის ამაზე იქნება. ანუ ნუ არის ახლა ზოგიერთ შემთხვევაში, რომ ზოგადად ობსტრუქციის რეჟიმია, რომ ესე არ შეიძლება და რაღაცა, რაც ბევრი მსრუ ინფორმაციების შედეგია ხოლმე. ნუ მთავარი არის, რომ აი და პრინციპში გაუგებარი და ძნელად ახსაქმელი ზარაფერია ახლა ამ ყველაფერში, ხო და აი ამ პროცესში რა ტემპი იქნება და რა კომპლექსურობით წავა ეს პროცესი, ამაში მხარდაჭერა მოდის მე ჩვენგან რეალურად. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ამ შეხვედრებმა ბევრი დადებით გამოიწვია ეს თქვენთან პირდაპირი კავშირი, მა ის დადებითი, რომ პოზიტიური განწყობა წამოვიდა პროექტის მიმართ, ის ბევრი მითი დაინსრა, აი რაღაცა კონკრეტული რაოდენობები კომპლექსურების რომ უნდა იყოს, გინდა არ გინდა და რაღაცა.
ამ შეხვედრებმა ბევრი მითი დაამსხვრია და ფაქტობრივად ის რო ყველაფერი მარტივდება და არ არის ეს ყველაფერი ქაღალდომანია. ფაქტობრივად სულ არ არის. ქაღალდომანია კი არა, ქაღალდი საერთოდ არ არის. არა, არც გაკვეთილის გეგმებს წერთ, ხო, არც გაკვეთილის ფაზებს წერთ, ანუ აღნიშნავთ რა დავალებები და ეს დავალებები შეიძლება ჩვენი დასაწერი არ იყოს, სადღაც დაწერილები გამოვიყენოთ, ხო, ანუ მთავარი არის, ну, ანუ და პრეზენტაცია, რომელიც თქვენ ახლა გააკეთეთ ჯგუფში, რომ ფაილებს თქვენ გქონდათ, რამდენიმე პედაგოგმა ითხოვა თუ მოხდება ჯგუფში. მე თუ თქვენ აქ გამომიგზავნით, მე შემიძლია ავტვირთო ჯგუფში, ან შეგიძლიათ თქვენ თვითონ ჩააროთ. ჩატში ავტვირთო? თუ როგორ? მე ჩატში გინდებათ, მე რო ჩამიგდოთ. თქვენი იმეილი მაქვს კი, თქვენ გამომიგზავნით. აქ გამომიგზავნით და ჩემს მოტივირებულ პედაგოგთა კლუბში დავდეთ. აქაც ავტვირთავ ჯგუფის ფაილებშიც ავტვირთავა. ყველგან გავაზიარებ, რომ იყოს ხელმისაწვდომი. კი ბატონო, კი ბატონო, ყველა ფაილს გაგიზიარებთ, თქო. თუ შეკითხვები არ გაქვთ მეტი და თუ ბატონო ნიკო თქვენც არაფერი არ გაქვთ სათქმელი, დავასრულოთ შეხვედრა და მშვიდობები და ამასობაში შეკითხვი რომ ცოტათი ველოდი რასიც და რისკ ფაქტორებისა და პრობლემების უფრო მეტად გამოკვეთას, აი რამ შეიძლება ხელი შეუწყოს ისტორიის კონკრეტულად ისტორიის ზოგადად მასშტაბებისგან მეორე სენია, მაგრამ საკუთრივ ისტორიის შემთხვევაში რამ შეიძლება ხელი შეუშალოს სასწავლო პროცესის დაფუძნებას კომპლექსურ დავალებებზე ან თემას მოკეთებით მუშაობას, აი ჩემთვის ეს არის ძალიან საინტერესო, თუმცა დღეს უფრო პოზიტიური გამოხმაურებები ჭარბობს, თუმცა ნუ ხო, დღეს პოზიტიური ნეგატიური არც ეგ იქნებოდა რა თქმა უნდა, რა ვთქვი, მაგრამ ჩემთვის ძალიან საინტერესოა აი ის პრაქტიკული პრობლემები, რაც ამ ყველაფრის მოყენებას და გადაკეთებას უკავშირდება, თუმცა ეს შეიძლება წერილობითაც გამოგვიგზავნოთ მე თუ შემოვამასწავლებთ. ჩვენ გეგმავთ, რომ აი ყავს რამდენიმე ესეთი ძალიან ისეთ განწყობილი მასშტაბებელი ძალიან ნეგატიურს არ ვიტყოდი, კრიტიკული თვალით რო უყურებენ და ნუ რაღაცა პროექტს მაინც და მაინც არ თვლიან რომ თვლი აი ეს არ არისო პანაცეა. აყავს რამდენიმე ასეთი კოლეგა და ჩვენ შემდეგ გეგმავთ ბატონო ნიკო თქვენთან ცალკე ჯგუფი შევქმნათ, ცალკე შეხვედრა ამ პედაგოგებისთვის. რაღაცა ერთეულები არიან, რომლებსაც უფრო მეტი კითხვა აქვთ და არ არიან ესენი ისტორიკოსები, რა თქმა უნდა, და დღევანდელ შეხვედრას არესწრებენ, მით უმეტეს მე ვთხოვე, რომ დღეს იქნებოდით თქვენ და შემოსულიყვნენ, მაგრამ არის რამდენიმე პედაგოგი, რომლებთანაც ჩვენ მოგვიწევს ცალკე შეხვედრა ალბათ. და თქვენ კი ბატონო, დიდი სიამოვნებით, უბრალოდ პანაციას იდეით არ არის ეს შემოტანილი. რეალურად ეს არის ანუ რა არის? ა ყველაფერს უნდა შევხედოთ, არა როგორ ჯადოსნურ ჯოქს და ჯადოსნური ჯოხები ბევრ ზღაპარშიც არ არის, ხო, ეხლა ჩემ ბავშვს უკითხავ, ყველა ზღაპარშიც არ გვხვდება ჯადოსნური ჯოხი. ანუ ამას უნდა შევხედოთ, როგორც ჩარჩოს ფორმატს თანამშრომლობისას, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ უფრო მოსწავლისთვის საინტერესოდ და ჩვენთვის უფრო სასიამოვნო წარმართოთ სასწავლო პროცესი, ხო? ანუ ამასე უნდა უყუროთ და არა იმას, რომ კომპლექსურებს გავაკეთებთ და ხვალ, რა ვიცი. ხო, რა თქმა უნდა. ერთ-ერთი კოლეგა წერს, რომ იმდენერე შეფასება რაღაც ბუნდოვანი მომეჩვენა, იმდენერე შეფასებაზე მინდაო, რაღაცა უფრო ბუნდოვანი მეჩვენაო და მიმდინარე შეფასებაზე, ანუ ნიშანზე რა ვთქვით? რა გითხრათ, მან ბუნდოვანება ზოგადად არის ხოლმე ზოგჯერ, მაგრამ ანუ რეალურად აი ჩემთვის ახლა მაგალითად ყველაზე მისაღები არის ის მესამე მოდელი, რაც აღწერე, ხო? ამ შემთხვევაში გამოდის, როდესაც ნიშა 6-3-ის ნეცნება ხო არის და იმ რუბრიკა არის, აი უკეთ რო გაჩვენოთ, აი ადრე კი გქონდა ამაზე ერთი პრეზენტაცია, მაგრამ აი ეს მომენტია სტანდარტი სად არის? აი ნახეთ, ისტორიაში ხო გვაქვს ყველა თემის ქვეშ ისტორიის სტანდარტში გვიწერია ინდიკატორები, ხო? აი ნახეთ, მოცემულია აქტივის წარო ინდიკატორ, ყველას მინიჭებული აქვს თითო ქულა. ანუ თემა როდესაც მთავრდება იმ თემის ფარგლებში, რაც გაკეთდა, იმის გაანალიზების შედეგად, ანუ 4 ქულა და მაღლა რაც არის, ხო? ანუ 6 ცნება რა ხან არის, თითო ცნებას თითო ქულა ენიჭება, ხო? ანუ აქ არის ინდიკატორები იმისა, რა უნდა გამოავლინოს მოსწავლემ
ამცნებასთან მიმართებით ამ თემის პარაგრაფში და ანუ ამის გათვალისწინებით შეიძლება ეს ჩავთვალოთ როგორც არის ჰოლისტური რუბრიკა შეფასების და ანუ ამის საშუალებით შეიძლება გადაწყვეტილება მივიღოთ სამი თემა ხო გვაქვს დავუშვათ პირველი თემა იყო ახალი ისტორია ხო მეცე კლასში ანუ მე ახალ ისტორიაში რა დაუწეროთ მოსწავლეს თუ მაგალითად ცნება წყაროში წყაროები კარგად ვერ გაანალიზა ამ შემთხვევაში დააკლდება ხმა აქ თუ სივრცეში შეცდომები დაუშვა გეოგრაფიულ ისტორიულ გეოგრაფიულ კატეგორიებში ახაც დააკლდება ხმები და რვა ხმა შეიძლება მიიღოს აქინენ გამომდინარე ნუ სხვადასხვა ფერითა და კომბინაციით შეიძლება ეს გამოვიდეს იმერე მეორე თემა მოდის ხო სადაც იგივე ცნებები მუშავდება და რომელს კრიტერიუმები აქ არის მოცემული აქ ბრინჯაოს ხანა მაგრამ ნუ ყველა თემაზე არის ეს გაკეთებული ბოლომდე და ანუ სამი თემა როდესაც არის აი ასეთი ჰოლისტური რუბრიკით სამივე ფასდება და სამი ნიშანი იწერება თემის წლის განმავლობაში მაგრამ მოსწავლეს ეცლება შესაძლებლობა რომ მე ეს ნიშნები გამოასწოროს როგორც წლის ბოლოს ასე ვთქვა ეს არის მესამე მოდელი და ნუ იმდინარე შეფასებას რა შეეხება აქ არაფერი ახალი არ არის ხო რაც ხდება დღეს ხო შეიძლება კარგ შეკითხვაში კარ კომპლექსურ დავალებაში ყველაფერში დავწეროთ ეს მიმდინარე ნიშნები ეს მესამე მოდელი რაც გაჩვენეთ მესამე იმიდან მიმდინარე შეფასებიდან ათავისუფლებს მასწავლებელს პრაქტიკულად გამოდის რომ ყოველი თემის ბოლოს იწერება ნიშანი და ნუ აი პირველ მოდელში არაფერი ახალი არ არის გარდა იმისა რომ ნიშანს წერთ იქ სადაც მოსწავლის მიღწევას დავინახავთ ხო ან კიდევ მარკირებას ვაკეთებთ იმისას რაც მოსწავლემ არ გააკეთა კოლეგებო გისმენთ მეტი შეკითხვები გაქვთ უნდა შეფასებასთან დაკავშირებით და აქვე ვანონსებ რომ მე ახლავე როგორც კი შეხვედრა დასრულდება ჩავნიშნავ ახალ შეხვედრას გვექნება ხვალ ისე 7 საათზე მოქალაქეობის ექსპერტთან მეგონი ბატონი მურმან მეკრავიშვილი შალ ბატონი შალ ამასთან ხო შალ და მე ვფიქრობ უმრავლესობას ისტორიკოსებს გაქვთ ეს დატვირთვა მოქალაქეობის საათები რადგან ერთი კათედრა იგივე პრინციპები მოქალაქეობაშიც მაგრამ მაინც კარგია როდესაც ესე ცალკეულად კონკრეტულ საგნებზე და კონკრეტულ თემებზე მასწავლებელს უფრო აინტერესებს რაღაცა დღეს დაღლილები მეჩვენებით სულ ყველა ეწყობა სიცხის ბრალია მუშაობის პროცესში უფრო ბევრი შეკითხვა გაჩდება თავისთავად ახლა ესე ძნელია ხო ცოტა კრიტიკული შეკითხვების მოფიქრება ნამდვილად და აი პროცესში როცა ჩავერთვებით მაშინ უფრო მეტი იქნება ალბათ შეკითხვაც ხო მართალია სექტემბრიდან განახლდება შეხვედრები უფრო ინტენსიურ რეჟიმში და შეკითხვებიც უფრო მეტი იქნება იმიტომ რომ პირისპირ მოგვიწევს ყველაფერთან შეჯახება და აქედან გამომდინარე უფრო თემებიც გააქტიურდება დავასრულოთ მაშინ დიდი მადლობა ბატონო ნიკო გამონახულთ ჩვენს როგორი დატვირთული რეჟიმიც გაქვთ მადლობა თქვენ და მადლობა კოლეგებს ხო პირველ რიგში უღმესი მადლობა თქვენ პირიქით და წარმატებებს გისურვებთ. ამასალებს გაგიზიარებთ ახლავე და პროცესში სამე შეკითხვა გაჩნდება, მაგით შეგვიძლია ის ვთქვათ. მე მიხიოთ. კი ბატონო. აა ციცინოს უნდა მე კოშვილი ციცინოს რაღაც ეკითხვა აქვს. გისმით ბატონო ციცინო. შეიძლება იწია და თუ მოგესალმებით. ბატონო ნიკო, მე ყოველთვის გისმენთ და ძალიან მადლობელი ვარ თქვენ და მინდა გითხრათ, რომ მე ფიზიკოსი ვარ. ძალიან დიდი სიამოვნებით მოგისმინეთ და ისეთი კარგი რამე ჩამაგონეთ თქვენი დრო და სივრცით ინტეგრირება ჩემ საგანთან ისტორიის, რომ რა ვიცი, ალბათ მოვლენასაც კარგად გამოვიყენებთ და პროცესებსაც და ერთობლივ კომპლექსურსაც კარგად შევიმუშავებ ჩემი ისტორიის მასწავლებელთან ერთად. მადლობა ამისათვის, რომ ასეთი აზრი მომაწოდეთ.
ძალიან კარგი შეხვედრა იყო და რა ვიცი, დიდი სიამოვნებით მოგისმენთ ყოველთვის. დიდი მადლობა ამისათვის. დაპირიქით. კარგად ძანდებოდეთ. ასეთი მაღალი მოლოდინებიც არ მქონია, რომ ფიზიკასთან ინტეგრირება შეიძლება გამოიწვიოს. არა, დრო და სივრცე ჩვენთან განუყოფელია. იბეთ. მოკლედ დღეს მარცხულ პოზიტიური გამოხმაურებებია. მადლობა ბატონ. მადლობა წარმატებები. მოკლედ ესეთი. დაგემშვიდობები თავის ყველას. ეს და წარმატებებს გისურვებთ ყველას ძალიან თუ საქმეებში. ახვამდის და მადლობ. ახვამდის. ახვამდის. მადლობ.